სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. გიორგი ბაჩიაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით ახალ დეტალებს ავრცელებს გამოცემა გარდიანი. გიორგი ბაჩიაშვილი გაერთიანებულ საემიროებში ადგილობრივმა უსაფრთხოების სამსახურმა დააკავა. ამის შესახებ გარდიანს ბაჩიაშვილის მეგობარმა უთხრა. ბაჩიაშვილის მეგობრის ცნობით, ბაჩიაშვილი აბუ-დაბიში ჯუმიერას სანაპირო სასტუმროში მივიდა ადგილობრივ ადვოკატებთან შესახვედრად. ამის ნაცვლად წყაროების ცნობით ის სასტუმროს ვესტიბიულში ადგილობრივი უსაფრთხოების სამსახურის დაახლოებით 8 წევრმა დააკავა, რის შემდეგაც ის დუბაის პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს და საქართველოსკენ გამოამგზავრეს. ეს დაკავება სრულიად მოულოდნელი იყო ჩვენთვის. მას ადგილობრივი ადვოკატი ჰყავდა, ადგილობრივი გუნდი ჰყავდა და მათთან ძალიან კომფორტულად გრძნობდა თავს. როგორც ჩანს, ის უბრალოდ დააკავეს და მაშინვე თვითმფრინავში ჩასვესო, განაცხადა ბაჩიაშვილის ადვოკატმა რობერტ ამსტერდამი. ბაჩიაშვილის ადვოკატის თქმით, ის ძალიან შეშფოთებულია მისი კლიენტის წინააღმდეგ წამების გამოყენების შესაძლებლობაზე, ვინაიდან საქართველოს უარყოფითად ცნობილია თავისი საშიში და კორუმპირებული გარემოთი, ასე რომ ეს რეალურ მძიმე შეშფოთებას იწვევს, ამბობს ადვოკატი. სტატიაში აღნიშნულია, რომ წამების წინააღმდეგ გაეროს კომიტეტი ქართველი სამართალდამცავი ორგანოების მიერ წამების მრავალ და თანმიმდევრულ ცნობებზე საუბრობს. ყველაზე ძლიერი შესაძლო ტერმინებით ვგმობ შიდა და საერთაშორისო სამართლის მიმდინარე ინსტრუმენტალიზაციას და საერთაშორისო სამართლებრივი თანამშრომლობის მექანიზმების ბოროტად გამოყენებას. საქართველოს დაუღალავი ძალისხმევისთვის დააპატიმროს ჩემი კლიენტი ხელისუფლებისთვის სიმართლის თქმისთვისო, განაცხადა ბაჩიაშვილის ადვოკატმა. აქვე შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა სულ სხვა ვერსია გაავრცელა. მათ თქვეს, რომ 2025 წლის 26 მაისს განხორციელებული ანონიმური შეტყობინებით წითელი ხიდისა და სადახლოს შორის არსებული ეგრეთ წოდებული მწვანე საზღვრის მონაკვეთის მიმდებარედ წითელი ცირკულარი ძებნილი და მჟავრდებული გიორგი ბაჩიაშვილი დააკავებს თანაინვესტირების ფონდის ყოფილი გენერალური დირექტორი ქართული ოცნების დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილის კრიპტოვალუტის მითვისებაშია ბრალდებული, როგორც ციცით. ანუ სუსი ამბობს, რომ თავისი ფეხით მოვიდა საზღვრამდე და სადღაც სადახლოსა და წითელ ხიდს შორის დადიოდა, მიიღეს შეტყობინება და იქ დააკავეს. თუმცა, როგორც აგერ ნახეთ, მისი ადვოკატი და მეგობარი ამბობს, რომ პირდაპირ აბუ-დაბიდან თვითმფრინავში ჩასვეს უსაფრთხოების სამსახურმა და აქეთ გამოამგზავრეს. როგორც იცით, ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ ჩვენს ეთერში დიპლომატმა მამუკა ჟღენტმა გამოთქვა ვერსია, რომ ბაჩიაშვილის საქმე გაცვალა ხელისუფლებამ პოლოლიკაშვილის თანამდებობაში. იცით, რომ ზურა პოლოლიკაშვილი იყო ქართველი დიპლომატი, რომელიც წლების განმავლობაში იკავებდა გაეროში მაღალ თანამდებობას. გაეროს ტურიზმის საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელი იყო. მას კიდევ ერთხელ უნდა ეყარა კენჭი, მაგრამ მოულოდნელად საქართველოს ხელისუფლებამ უარი განაცხადა მის წარდგენაზე და მხარი დაუჭირა არაბეთის გაერთიანებული ემირატების კანდიდატს. სწორედ იმ დღეს, როდესაც ჩვენ ბატონ მამუკა ჩავხდეთ ეთერში, მან გამოთქვა ვარაუდი, რომ ეს იმიტომ გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ, რომ ბაჩიაშვილში გაცვალეს და შეიძლება არაბეთის გაერთიანებული ემირატების ბაჩიაშვილი გადმოეცათ. მაშინ შეიძლება არც თუ დამაჯერებლად ჩანდა ეს ვერსია, მაგრამ დღეს ხედავთ, რომ ბაჩიაშვილი მართლაც საქართველოში ჩამოიყვანეს. მამუკა ჟღენტი დღეს კიდევ იქნება, კვლავ იქნება ჩვენი სტუმარი და მასთან ვისაუბრებთ ამ თემაზე, თუ საიდან გქონდა ეს ინფორმაცია. თუმცა მანამდე ჩაგვერთვება ვახნაკ ხმალაძე, კონსტიტუციონალისტი, მასთან არა მხოლოდ ბაჩიაშვილის საქმეზე, ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ. როგორც იცით, ოპოზიციურ პარტიებში არის გაურკვევლობა, ზოგი მიდის აპირებს არჩევნებზე წასვლას, ან უბრალოდ არ ამბობს რასიზმს, ზოგი ბოიკოტს უცხადებს ამ არჩევნებს. ჩვენ ხედავთ, რომ ამერიკის მხრიდან მოდის განსხვავებული განცხადებები. ნახეთ, რომ ამერიკის სადაზვერვო სააგენტომ გამოაქვეყნა ანგარიში, სადაც წერია რუსეთი თითქმის დანამდვილებით მიზნად ისახავს საქართველოს თავის გავლენის სფეროში დაბრუნებას. ქართული ოცნების მთავრობამ შექმნა გარემო, რომელიც რუსეთს საშუალებას აძლევს ქვეყანაში გაზარდოს თავისი გავლენაო. კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, ქართული ოცნების მთავრობამ შექმნა გარემო, რომელიც რუსეთს საშუალებას აძლევს ქვეყანაში გაზარდოს თავისი გავლენა. თუმცა ამ ფონზე ნახეთ, რომ თეთრი სახლიდან მიხეილ ყაველაშვილმა წერილი მიიღო და დონალდ ტრამპმა მას მიულოცა დამოუკიდებლობის დღე. ჩემი ადმინისტრაცია ერთგულია განამტკიცოს საქართველოს მთავრობასთან მშვიდობიანი და ნაყოფიერი ურთიერთობები. სამოვალოდ ველოდები ჩვენს ქვეყნებს შორის ეკონომიკური კავშირების გაღრმავებასო მიმართა დონალდ ტრამპმა ყაველაშვილს, რომელსაც ბატონო პრეზიდენტი მიმართავდა, რაც ალბათ ხელისუფლებისთვის განსაკუთრებით სასიხარულო იქნება იმ ფონზე, რომ ჩვენ ნახეთ, რომ ევროპულმა ქვეყნებმა ფაქტობრივად ხელისუფლებას არ მიულოცეს, არც ერთმა, ყველა ვინც გამოაქვეყნა მილოცვა, იყო ადრესატი ქართველი ხალხი. დონალდ
დონალდ ტრამპი არის პირველი, რომლის ადრესატი არის მიხეილ ყაველაშვილი. მოკლედ, ამ და სხვა თემებზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში, როგორც გითხარით, ჩვენი სტუმრები იქნებიან ვახტანგ ხმალაძე, მამუკა ჟღენტი, ევროპის საბჭოში ჩვენი ყოფილი წარმომადგენელი, ეკა ბესელია, მარცხნაჯულების სახლის თავმჯდომარე, ყოფილი დეპუტატი და გადაცემის ბოლოს გვექნება დისკუსია ლელა ჯეჯელავა, ანდრო გოცირიძე, გიორგი მელაშვილი შემოგვიერთებიან სტუდიაში. მამდე მივესალმებ ვახტანგ ხმალაძეს, რომელიც ჩაგვერთვება. ეხლა გამარჯობა ბატონო ვახტანგ. გამარჯობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდი დავიწყოთ ბაჩიაშვილის საქმეს. მე მესმის ხა საქმის დეტალებს არც თქვენი ცნობს დაზუსტებით და არც ჩვენ ბოლომდე იქ რაზეც არის დავა და ამაზე არც ვაპირებ თქვენთან საუბარს, მაგრამ თავად ფაქტი რომ ყოველგვარი პროცედურების გარეშე, ანუ ძებნილის ჩამოყვანას აქვს თავისი პროცედურები. ხო, ყველა ვიცით, იქ უნდა დააკავონ, შედგეს სასამართლო, მოხდეს ოფიციალური ექსტრადიცია და შემდეგ ჩამოიყვანონ ქვეყანაში და ჩვენ ვნახეთ, რომ აი ამის ყველაფრის გარეშე მოხდა ადამიანის ქვეყანაში ჩამოყვანა. ნუ ხელისუფლება უარყოფს, რომ არავის არ ჩამოუყვანია საზღვარზე დასეირნობდა და დავიჭირეთო, მაგრამ ნუ არ ვიცი რამდენად შეიძლება ამის დაჯერება და თუ ეს მართლაც ასე მოხდა, შეიძლება თუ არა ამას ეწოდეს დანაშაული ადამიანის გატაცება და ასე შემდეგ. რა გითხრათ, აბა ის თქო რომ წაიკითხეთ გარდიანში რაც იყო გამოქვეყნებულიო, იქ იყო ნათქვამი რომ ბაჩიაშვილი წაიყვანეს და ჩასვეს თვითმფრინავში. ეხლა იმ სადახლოსთან მწვანე ზოლზე დაჯდა ის თვითმფრინავი? თუ ეს ვერსია სწორია. ანუ ეს თვითმფრინავი სადღაც ხომ უნდა დამჯდარი. თუ ეს იყო ოფიციალური გადაცემა პირისა, მაშინ თქვენ რაც ბრძანეთ, არის დადგენილი პროცედურები, როგორ უნდა გაკეთდეს ეს. აქ არანაირი ეს პროცედურა არ ჩანს. ახლა ჩვენი უსაფრთხოების სამსახური არაერთხელ არის შემჩნეული ყალბი ინფორმაციის გავრცელებაში. აი გავიხსენოთ თუნდაც ის აზერბაიჯანელი ჟურნალისტი რომ თბილისის ცენტრში რომ გაქრა და მე აზერბაიჯანში აღმოჩნდა ავგან მუხტარლი თუ არ ვცდები. ხო? კიდე სხვა შემთხვევებიც იყო. ამიტომ ნაკლებად სარწმუნოა. პრინციპში მე არც ერთ ვერსიას გამოვრიცხავ, მათ შორის იმ ვერსიებსაც, რომ თქვათ ეს იყო ხელისუფლების ორგანოებსა და კრიმინალურ სამყაროს შორის რაღაც გარიგებით გაკეთებული, ასე ვთქვათ, ეს მოქმედება ბაჩიაშვილი რომ საქართველოში აღმოჩნდა. არც ამას გამოვრიცხავ. ასე რომ ჩვენ ბევრი რამ არ ვიცით, ახლა მხოლოდ ვარაუდების გამოთქმა შეიძლება და სიმართლე როდის გახდება ცნობილი? ნუ აბა რა გითხრათ? მანამდე ვერ იქნება დამაჯერებელი ვერსია, სანამ არ იქნება დამოუკიდებელი გამოძიება, დამოუკიდებელი პროკურატურა და დამოუკიდებელი სასამართლო. აი ეს არის ჩვენი პრობლემა, რომ ჩვენ საზოგადოებას დაკარგული აქვს ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ. და ამიტომ როგორი წარმოუდგენელი ვერსიაც გინდა თქვას ვინმე, მე სრულებით არ გამიკვირდება, რომ საზოგადოების ნაწილმა დაიჯეროს ის ვერსია. იმიტომ რომ ხელისუფლების მიმართ ნდობა არის. ნუ ფაქტია, ეხლა მე ვახსენე ბატონი მამუკა ჟღენტი, რომელიც თქვენს მერე ჩაგვერთვება, მან რამდენიმე დღის წინ ჩვენს ეთერში თქვა, რომ სავარაუდოდ ბაჩიაშვილში გაცვალესო, მე ცოტა დაუჯერებლად მეჩვენე ეს ვერსია, მაგრამ ნუ რამდენიმე დღეში პოლოლიკაშვილის ამ სკანდალიდან ბაჩიაშვილი ჩამოიყვანეს საქართველოში. იგი არც მე გამოვრიცხავ ამ ვერსიას. ხო, აქ საინტერესო თემა რა არის, რომ 13 წელია ქართულ ოცნებას ძებნაში ყავს გამოცხადებული ნაციონალური მოძრაობის ყოფილი მაღალჩინოსნები ადეიშვილი, დათა ახალაია, კეზერაშვილი, ასე შემდეგ და ვერც ერთი მათგანი ვერ ჩამოიყვანეს. სააკაშვილიც კი თავის ფეხით ჩამოვიდა. ეს ბაჩიაშვილი რომ დაჭირდა ივანიშვილს, რავი, რამდენიმე თვეში ფაქტობრივად ჩამოიყვანა. ხო, საინტერესოა. თუმცა ამის პარალელურად ეუბნებიან თავის მომხრეებს, რომ აი ჩვენ ვერ ვძვით ნაციონალურ მოძრაობას და მათი გასამართლება გვინდა და ასე შემდეგ. ხო, ნუ რა გითხრა? ბატონო მე
აი მიაქციეთ ყურადღება. თავის გაიხსენეთ აბა თავის დროზე ივანიშვილის მიერ ნათქვამი გამონათქვამები ვანო მერაბიშვილის და თქვა ზურაბ ადეიშვილის თაობაზე. ახალ აიაზე არ მახსოვს რამე თქვა თუ არა, მაგრამ ამ ორზე რომელზეც თქვა რომ ესენი ძალიან ჭკვიანი, გონიერი და ასე თქვა დადებითად შეაფასა ბევრი მათი თვისებები. ნუ იქ ხელისუფლების მისი მათი დაპატიმრების ასე თქვა ესეთი დიდი სურვილი როგორც ჩანს ხელისუფლებას არ ქონდა, თუმცა არ იტყოდნენ უარს თუ მიეცემათ შესაძლებლობა დაეპატიმრებინათ, ისინი საქართველოში თუ გამოსწრებოდნენ, დარწმუნებული ვარ რომ დააპატიმრებდნენ, მაგრამ ახლა ამ შემთხვევაში აქ უკვე ივანიშვილის პირადი ფინანსური ინტერესებია და არც თუ მცირე. ხო, საკმაოდ დიდ თანხაზეა საუბარი. აი აქ როგორც ჩანს ასე ვთქვათ, ყველა შესაბამისი სახელმწიფო ინსტიტუტი ჩაერთო ამ საქმეში, რომ როგორმე დაეპატიმრებინათ მაჩიაშვილი. კი ბატონო, და აუცილებლად მინდა გკითხოთ ამერიკის შეერთებული შტატების დონალდ ტრამპის პრეზიდენტის წერილზე, ის ასე იწყება: ბატონო პრეზიდენტო, მართლავს მიხეილ ყაველაშვილს და ნუ იცით რომ ბოლო დროს სულიყო ხო საუბრების შესახებ, არჩევნების შემდეგ აღიარებენ თუ არა ქართულ ოცნებას, ნახეთ ჩვენ ევროპელი ლიდერების გაკეთებული განცხადება, იქ ვაიმარის სამკუთხედის განცხადება, ასე შემდეგ და მილოცვები ძირითადად ქართველი ხალხისადმი. ეს პირველად ნახეთ ახლა, როდესაც ყაველაშვილს მიმართა ასე დასავლელი ქვეყნის ლიდერმა. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ნელ-ნელა შეიძლება დაიწყოს ოცნების ხელისუფლების აღიარება და დასრულდეს საუბარი რაღაც არჩევნების შემდეგ მათ არცნობაზე და ასე შემდეგ. ხო, ნუ დავივიწყებთ გუშინდელ განცხადებასაც, რომლის იყო ან ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის იყო, ან მარკ რუბიოსი. არ მახსოვს რომლის იყო ეს განცხადება. იმასაც ნუ დავივიწყებთ. მოდი, ახლა შევხედოთ იმ სადაზვერვო სააგენტოს ისიც დავიკითხე ანგარიში იქ პარამეტრები. ეს კიდე ცალკეა. მე ვამბობ 26 მაისთან დაკავშირებით რომ იყო სახელმწიფო დეპარტამენტის იყო თუ რუბიოსი იქ ზუსტად არ მახსოვს. მოკლედ, აი შევადაროთ ერთმანეთს ის განცხადება და დღევანდელი პრეზიდენტ ტრამპის განცხადება. ხო, წავიკითხავ მაშინ ამ განცხადებასაც, ვისაც არ ახსოვს თქვენის ნებართვით, მარკო რუბიოს განცხადებას. ამერიკის შეერთებული შტატების სახელით ულოცავ ქართველ ხალხს ამ ეროვნულ დღესო, მარკო რუბიოს განცხადებაშია აღნიშნული. 30 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ჩვენს ერებს შორის მეგობრობა და პარტნიორობა ემყარება დემოკრატიის, სუვერენიტეტისა და უკეთესი მომავლისკენ სწრაფვის საერთო ღირებულებებს. ამ დღეს ჩვენ აღნიშნავთ ქართველი ხალხის სიძლიერესა და გამძლეობას. ასევე ჩვენს მყარ კავშირებსო, აშევ სახელმწიფო მდივანი ხაზს უსვამს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ ერთგულად რჩება პარტნიორობის, რომელიც უსაფრთხო და აყვავებული მომავლისკენ საქართველოს მისწრაფებებს შეესაბამება. ქართველი ხალხის სიყვარული და ერთგულება, თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის მიმართ შთამაგონებელია. ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ ერთგულად რჩება პარტნიორობის, რომელიც უსაფრთხო და აყვავებული მომავლისკენ საქართველოს მისწრაფებებს შეესაბამება. ანუ მარკო რუბიო მიმართავს ქართველ ხალხს. ახლა მერის თქვა მინდოდა, ბატონო მერაბ, უყურეთ პრეზიდენტ ტრამპის წერილი თქვენ თუ ნახავთ სხვა ქვეყნების რაღაც ასეთი მნიშვნელოვანი დღეებში თქვათ ამერიკის პრეზიდენტების მიერ გაგზავნილ წერილებს ლამის copy-paste-ით და გადაღებულად მოგეჩვენება. ეს იყო სტანდარტული მილოცვის ფორმულა. პრეზიდენტმა მიულოცა პრეზიდენტს. თუმცა იმ პირობებში, როდესაც პრეზიდენტი მხოლოდ სახელმწიფოს მეთაურია და მას არანაირი რეალური ძალაუფლება არ გააჩნია, ხშირად ეს ასეთი მილოცვები იგზავნება პრემიერ-მინისტრის სახელზე, რომელიც არის აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური, ან პრეზიდენტისა და პრემიერ-მინისტრის სახელზე. ამ შემთხვევაში პრეზიდენტის მიმართ გაგზავნილი ეს მილოცვა, ჩემი აზრით, იყო რაღაცა ის სტანდარტული მილოცვა, რომელიც ეგზავნება პრაქტიკულად სუხვალეს. რაც შეეხება რუბიოს გუშინდელ მილოცვას, იქ იმ მილოცვაში უკვე დევს შინაარს. და ეს შინაარსია მნიშვნელოვანი. ისევე როგორც ვაიმარის სამკუთხედის ქვეყნების
მილოცვაშიც შინაარსია სწორედ არსებითი. ორივეში მიმართავდნენ ისინი ქართველ ხალხს და აღნიშნავდნენ ქართველი ხალხის დამსახურებას და არა ხელისუფლებას მიმართავდნენ. არა ხელისუფლების დამსახურებას აღნიშნავდნენ. ეს არის საქმე მნიშვნელოვანი. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვკითხულობ ამ წერილებს. კი ბატონო, და შემდეგი თემა, რომელიც თქვენთან მინდა რომ გამიხილო, ეს არის ადგილობრივი არჩევნების თემა. თქვენ პოლიტიკაში დიდი ხანი იყავით, ამ მთელი ჩვენი დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ აკვირდებით და მონაწილეობთ ქართულ პოლიტიკაში და შესაბამისად, რას ფიქრობთ დღეს? ხედავთ რომ ოპოზიციურ პარტიებში გაყოფილია აზრი, ზოგი უკვე აცხადებს ღიად რომ არ მიიღებს მონაწილეობას, ზოგი კი ორჭოფობს და ამბობს რომ მე მივიღეთ ამ გადაწყვეტილებას, ზოგი უფრო მიანიშნებს იმისკენ რომ შეიძლება მიიღოს მონაწილეობა. თქვენ როგორ ფიქრობთ ამ სიტუაციაში, თქვენ რო პოლიტიკაში იყოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებდით? კარგი. პირველი რაც მინდა ვთქვა, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა თუ არ მონაწილეობა, ჩემი აზრით, არანაირად უკავშირდება დღევანდელი ხელისუფლების ლეგიტიმაციის საკითხს. ანუ ვერც მონაწილეობაზე უარით ამ ხელისუფლების ლეგიტიმაციას არაფერი ეშველება. ეს ხელისუფლება არ არის ლეგიტიმური და ეს სულ სხვა მიზეზებია ამის. ეს ერთი. მეორე. არჩევნები არაერთხელ ყოფილა რომ არჩევნები ჩატარებულა ისეთ გარემოში, რომელიც მაინც და მაინც კარგი არ იყო თქვათ ოპოზიციისთვის. და ყოველთვის ყველა არჩევნების დროს არსებობდა მართველი პოლიტიკური ჯგუფის მხრიდან კანონისთვის გვერდისავლის შესაძლებლობები. ეს კეთდებოდა საარჩევნო ადმინისტრაციის მეშვეობით, კეთდებოდა მოსყიდვებით, რომელთაგან არც ერთი გამოძიებულა არასოდეს. ეს დაშინებით ამომრჩევლებისა და სხვა. ამ კარუსელებით, ათასნაირი კარუსელები. მიუხედავად ამისა, იყო შემთხვევები, როდესაც ასეთი არახელსაყრელი პირობების მიუხედავად ოპოზიციას გაუმარჯვია არჩევნებში. თუნდაც 2012 წელი რომ ავიღოთ. მაგრამ ასეთი რამ შესაძლებელი ხდება მხოლოდ მაშინ, თუ ვთქვათ პროტესტანტთა რაოდენობა სულ ცოტა 20%-ით მაინც აღემატება ხელისუფლების მხარდამჭერთა რაოდენობას. ამას იმიტომ ვამბობ რეალური რაოდენობა. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ამ 20%-იანი უპირატესობა ვერ უნდა შეჭამოს აი მოსყიდვებმა, კარუსელებმა და მსგავსმა გადაწყვეტილებამ. მსგავსმა მოქმედებებმა. თუ მხოლოდ მცირე უპირატესობა აქვს ოპოზიციას, მაშინ ასე არა კეთილგანწყობილ უსამართლო გარემოში გამართული არჩევნები მისთვის იქნება წამგებიანი სააგებს არჩევნებს. ჩვეულებრივ ვითარებაში ოპოზიცია მაინც არ უნდა თქვას ხოლმე არჩევნებში მონაწილეობაზე უარი. მაგრამ ჩვენი დღევანდელი მდგომარეობა ჩვეულებრივი არ არის. ხელისუფლება გასულია კონსტიტუციის მოქმედების ფარგლებიდან, რაც არაერთი მისი მოქმედებით გამოჩნდა. ხელისუფლებამ შეიტანა საარჩევნო კანონმდებლობაში არაერთი ცვლილება, რომელმაც კიდევ უფრო გააძლიერა მისი პოზიციები საარჩევნო ადმინისტრაციაში და შეასუსტა არჩევნებზე დაკვირვების შესაძლებლობა. ანუ გაზარდა გაყალბების ალბათობა. უფრო ადვილი იქნება ახლა არჩევნების შედეგების გაყალბება. მე ამას რომ ვამბობ, აქ მხედველობაში მაქვს არა მხოლოდ ადგილობრივი არჩევნები, არამედ მხედველობაში მაქვს ის საპარლამენტო არჩევნებიც, რომელიც აუცილებლად გაიმართება. ეს იქნება ახალი არჩევნები, თუ ეს იქნება არჩევნები 2028 წელს.
მე არ ვიცი რის მიღწევას შეძლებთ. სასურველია, რასაკვირველია, ქვეყნისთვის გაცილებით კარგი იქნება თუ ეს არის საპარლამენტო არჩევნები, მალევე გაიმართება, მაგრამ თეორიულად არაფერია გამორიცხული. აი ამ პირობებში, როდესაც ასეთი ცვლილებებია და თუ ამას დავამატებთ დღეს როგორი სასამართლო სისტემა გვაქვს და მინდა გითხრათ, რომ ხელისუფლებისადმი ასე დაქვემდებარებული სასამართლო სისტემა ჩვენ მაშინაც კი არ ქონია, როდესაც ვამბობდით, რომ სასამართლო ასრულებს პოლიტიკურ დაკვეთებს. ნუ მაგალითად ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს, განსაკუთრებით მის ბოლო პერიოდში. და მართლაც იყო მაშინ პოლიტიკური დაკვეთების შემსრულებელი გადაწყვეტილებები, მაგრამ ასეთ დონეზე ნამდვილად არ ყოფილა. და ანუ როგორც ვიხდით, თქვენც იხრებით იმისკენ, რომ არ ღირს მონაწილეობა არჩევნებში. იცით რა, თუ არაფერი შეიცვალა, აი მე არის, თუ არაფერი შეიცვალა საკანონმდებლო დონეზე, თუ არაფერი შეიცვალა საარჩევნო დავების განხილვის პროცესში, თუ არაფერი შეიცვალა საარჩევნო ადმინისტრაციის კუთხით, მაშინ მე აი გულწრფელად ვამბობ, არ ვიცი, უნდა მივიღოთ თუ არა მონაწილეობა ადგილობრივ არჩევნებში. თქვათ და არ მივიღეთ ახლა. მოვა ახალი საპარლამენტო არჩევნები. და თუ იმ დროისთვისაც არაფერი შეცვალა ხელისუფლებამ საკანონმდებლო დონეზე, მაშინ ხომ ის არჩევნებიც იმ თავითვე წაგებული იქნება მაღალი ალბათობით. რა თქმა უნდა, ახლა 2028 წლამდე თუ არაფერი არ შეიცვალა, შესაბამისად ხო. აი, კარგი, და შემდეგი და 2028 წლის შემდეგ, ახლა 2005-ია, ხო? 25-ია, ხო? 29-ში ხომ ისევ უნდა იყოს ადგილობრივი არჩევნები. და იქაც წაგებული იქნება და ასე შემდეგ. ესე იგი საერთოდ უარი ვთქვათ არჩევნებში მონაწილეობაზე და დავტოვოთ და დავამკვიდროთ ქვეყანაში ერთპარტიული ქართული ოცნების სისტემა. აქ ამ გამოსავალი არის სხვადასხვანაირი, იძულება ხელისუფლების რამდენად მოხერხდება იძულება მისი, რომ შეცვალოს საარჩევნო კანონმდებლობაში ის ცვლილებები შეიტანოს, რომელიც საშუალებას მოგცემს ვენდოთ არჩევნების შედეგებს. გასაგებია. მადლობა. მადლობა დიდი ბატონო ვახტანგ ხმალაძე იყო ჩვენი პირველი სტუმარი, ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება ეკა ბესელია, ქართული ოცნების ყოფილი წევრი და მასთან გავაგრძელებთ უნებრივ ამ თემებზე საუბარს, თემები რომლებზეც საუბრობთ არის პირველ რიგში ბაჩიაშვილის საქმე. მე შეგახსენებთ, რომ გარდიანმა პირდაპირ დაწერა გიორგი ბაჩიაშვილი აბუ-დაბიში ადგილობრივი უსაფრთხოების სამსახურის დაახლოებით 8 წევრმა დააკავა, რის შემდეგაც დუბაის პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს და საქართველოსკენ გაამგზავრესო, წერს გარდიანი. თუმცა მანამდე გეტყვით, რომ ჩვენმა სუსმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ბაჩიაშვილი თითქოს თავისით მოვიდა საზღვრამდე, სადღაც სადახლოსთან, საზღვართან ახლოს გადაადგილდებოდა და მიღებული ანონიმური შეტყობინების საფუძველზე აიყვანეს, რომელია სიმართლე, არ ვიცი, თქვენთვის მომიდვია ამის განსჯა, ამდენად შეიძლებოდა მიმავლაში მყოფი პირი თავისი ფეხით ჩამოსულიყო საზღვარამდე, შესაბამისად, არ ვიცი, თქვენ გადაწყვეტეთ, რომელ ვერსიას ენდობით და დაუჯერებთ. მე გეტყვით იმასაც, რომ ბაჩიაშვილს საკმაოდ დიდი თანხის მითვისებას ბიტკოინების სახით ედავება ივანიშვილი, მან გაიპარა სომხეთის გავლით, გაიპარა და როგორც ქვეყნიდან და როგორც ჩანს იმყოფებოდა აბუ-დაბიში. რამდენიმე დღის წინ გაჩნდა ვერსია, მათ შორის ჩვენს ეთერშიც გაიჟღერა ამ ვერსიამ, რომ შეიძლებოდა სწორედ პოვროლიკაშვილის თანამდებობა სწორედ შეეწირა ბაჩიაშვილის საქმეს. ამუკაში ღენტი ამ ვერსიაზე საუბრობდა ჩაგვერთვება გადაცემაში ცოტა მოგვიყვეთ, მანამდე ეკა ბესელიას მოусმინოთ, გამარჯობა ხალბატონო ეკა. გამარჯობა ხალბატონო ეკა, გესმით ჩემი? გამარჯობა, მე მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.
ბაჩიაშვილის საქმით დავიწყოთ, ვიდრე სხვა თემებზე გადავალ. თქვენი შეფასება როგორია? ჩვენ ნახეთ ახლა ყველა განცხადება, ნახეთ გარდიანმა რა დაწერა, რომ პირდაპირ აიყვანეს და გადმოსცეს, თვითონაში ჩასვეს და გადმოსცეს, სუსი სხვა ვერსიას ავრცელებს. ვიცით რომ ექსტრადიცია თუ ხდება, იქ პროცედურები უნდა იყოს დაცული, სასამართლო და ასე შემდეგ და ეს არ მომხდარა. რასთან გვაქვს საქმე თქვენი შეფასებით? პირველ რიგში რაც შემიძლია ვთქვა ამ საქმესთან დაკავშირებით იქამდე ვიდრე არ გაკეთებულა თავად ბაჩიაშვილის მხრიდან განცხადება და ალბათ ძალიან საყურადღებო იქნება თავად რა სიტყვის როგორ ახსნის ამ ფაქტს მე პირადად არ ვფიქრობ და არ დავიჯერებ ვერსიას რომ ის საქართველოში ბრუნდებოდა ამ რეპრესიული და უსამართლო სისტემის პირობებში აპირებდა საკუთარი თავის დაცვას. ხო, ადამიანი გაიქცა აქედან, იმიტომ რომ იძულებული გახდა საკუთარი თავი გადაერჩინა. ამიტომ ის ვერსია, რომ ის აღმოჩნდა თავისით ეგრეთ წოდებულ მწვანე ზოლში, სადაც არ ხდება ოფიციალურად საზღვრის გადმოკვეთა, არ არის ეს დამაჯერებელი და ყველა შემთხვევაში ალბათ ჩვენ მოვისმენთ ისტორიას, როგორ აღმოჩნდა ის საკუთარი ნების აწინააღმდეგოთ იმ ტერიტორიაზე, სადაც უკვე დააკავებდნენ მას შესაბამის სამსახურები. ამ ისტორიას მოდი დავუტოვოთ, ეს ისტორია რეალურად რა მოხდა, მოვისმინოთ თავად ბაჩიაშვილისგან, მაგრამ საქმეს რაც შეეხება, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გამოკვეთილი პოლიტიკური мотиваციის საქმე, თუნდაც იმიტომ, რომ ამ საქმეში მას პირდაპირ ყავს დაზარალებული სტატუსით ბიძინა ივანიშვილი. აი თუ სხვა საქმეებში, სადაც აშკარად პოლიტიკური მოტივია, ეს არის სინდისის პატიმრების საქმე, დღეს იყო ეს სასამართლო პროცესი, ანდრო ჭიჭინაძის და სხვა უდანაშაულო ადამიანების, ხვალარი ზვია ცეცხლაძის და კიდევ 9 სინდისის პატიმრის 19 ადამიანია ამ ჯგუფური ბრალდებით დაკავებული, მთლიანობაში 50-ზე მეტი. გიორგი ჩიკვაიძის საქმე, პაპიაშვილის საქმე, რომელიც სრულიად უსამართლო განაჩენის მსხვერპლი არიან, მაგრამ აი ამ საქმეში, ბაჩიაშვილის საქმეში, პირდაპირ ივანიშვილია ჩართული. ამიტომ მას ყველაფერი გაეკეთებინა პირიქით, რომ ეს პოლიტიკური წნეხი თუ პოლიტიკური ინტერესი, რაც ცხადი ამ საქმეს ეკნებოდა, სადაც მის სახელი და გვარი გაიჟღერებს, ახლა იმ საქმეში ისედაც როგორ შეიძლება, რომ თემი და სასწორი ბალანს იცავდეს, ხო? და მით უფრო ესეთ საქმეში და ამიტომ უნდა გაეკეთებინა ყველაფერი, რომ პირიქით ეჩვენებინა, როგორი ლოიალურია მართლმსაჯულება. აი სხვათა შორის მე რა თქვენ გქონდა დღეს ძალიან კარგი სტატუსი, ისე მომეწონა, აი ზუსტი შეფასება იყო, როდესაც ამდენი ადამიანია ძებნაში ჯერ კიდევ წინა რეჟიმის და ვითომ რო ასამართლებენ ახლა იმ კომისიაში ეგრეთ წოდებული პარლამენტის სრული ფარსი და ამ დროს არის არაერთი ადამიანი, რომელიც დღემდე არის ძებნაში იმ საქმეებზე, რომელსაც ისმენენ და არავინ კითხვას არ სვამს, რა გააკეთეს მათ ჩამოყვანისთვის. აი პირობითად თუ მართლაც იმ სისტემასთან არ ახარ გარიგებული და შემდეგ კიდე უფრო სამართლიანი კითხვაა, რომ დასვა ამ სასამართლოს პირობებში, რომლის სათავეში დგანან იგივე მოსამართლეები, ვინც წინა რეჟიმის მსახურები იყვნენ იმ საქმეებზე, რასაც ახლა იხილავენ ამ კომისიაზე, რატო არავინ პასუხი არ აგო. აი ეს არის ლეგიტიმური კითხვები, რომელიც ძალიანად აშიშვლებს ამ ფაქტს. აი დღეს სასამართლო პროცესზეც ახლა უსმენდი ისე მოყავთ ეს პოლიციელები, ყვებიან ჭიჭინაძის ქუჩაზე, ჭავჭავაძეზე, რუსთაველზე, რაღაც დაზიანებები მიიღეს, მაგრამ ვერ ამბობენ ვისგან და მათ შორის კითხვები რომ ისმება, რომ რატოა გამორიცხული, რომ ერთმანეთი დააზიანეს, როდესაც იყო მასირებული შეტევა წყლის ჭავლის მანქანები უკონტროლოდ ადამიანებს აზიანებდნენ, ისროდნენ სხვადასხვა საგნებს თავად, ერთმანეთი რომ დაეზიანებინათ, რა თქმა უნდა ძალიან დიდი ალბათობა იყო და ვერც გამორიცხეს, უბრალოდ აი რაღაცა წინააღმდეგობრივ პასუხებს იძლეოდნენ და კიდევ უფრო მეტი თუ იდენტიფიკაციას ვერ აკეთებ, თუ ვერ ამბობ კონკრეტულად ვინ მოგაყენა შენ დაზიანება, არც ერთი ბრალდებული არ მახსოვსო, ამათ არ ვიცნობო, არ ვიცი იყვნენ თუ არაო. და ამას რო ამბობს დაზარალებულად ცნობილი ადამიანი და ამდენი ხანია პროცესი მიმდინარეობს, ამ დეკემბრიდან არიან დაპატიმრებულები. აი როგორ შეიძლება ასეთ სასამართლოს უწოდო, რომ ეს სასამართლოა და ეხა არ ვიცი, აი ან ბაჩიაშვილის საქმე, ან ნებისმიერ ასეთი პოლიტიკურად მოტივირებული საქმის
განხილვა სასამართლო როგორ გაუძლებს, აი რა ტესტით უნდა გაუძლოს? წარმოუდგენელია. კი ბატონო, და ბაჩიაშვილის საქმის შემდეგ მინდა აუცილებლად კითხვა დონალდ ტრამპის წერილზეც და მე ადგილობრივ არჩევნებზე ეს სამი მთავარი თემა გვაქვს დღეს გადაცემაში და ყველა სტუმრის აზრი მაინტერესებს ამ თემაზე. დონალდ ტრამპის წერილი და მომართვა ნიშნავს თუ არა იმას, რომ რაღაც არაღიარების თემა დაასრულა ქართულმა ოცნებამ? არა, რა თქმა უნდა, ჯერ ერთი ამ წერილის ავთენტურობა და საერთოდ ამ წერილის სწორი ვერსია უნდა ვნახოთ, იმიტომ რომ გულშინ, როდესაც სახელმწიფო მდივნის, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მილოცვა გავრცელდა, ძალიან ღია და ცხადად იყო ნათქვამი, რომ ქართულ ხალხს ულოცავდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელით სახელმწიფო მდივანი დამოუკიდებლობის დღეს. ეს სულისკვეთება აქვს აბსოლუტურად ყველა ოფიციალურ დოკუმენტს და ეხლა სანქციების დაკისრების პირობებში, რომელ ლეგიტიმაციაზე ვლაპარაკობთ, როდის იყო სანქციებს უწესებდნენ ხელისუფლებას, რომლის ლეგიტიმაციას აღიარებენ. გამორიცხულია, როდესაც ყველა პირველი პირი, ყველა თანამდებობის პირი, თითქმის ყველა მოსამართლე, ყველა ის ადამიანი და სია კიდევ უფრო ჩადის ქვემოთ რიგით, შეიძლება რიგით პოლიციელებიც კი დასანქცირდნენ. და იზრდება ეს სია, როგორ შეიძლება ილაპარაკო რაიმე ლეგიტიმაციაზე. დამთავრებულია ეს ლეგიტიმაცია. და ამერიკის შეერთებული შტატების ეს სანქციები უკვე მიღებული აქვს. პრეცედენტი არ არსებობს, რომ მიღებული სანქციის შემდეგ გაუქმდა ვინმეს მიმართ ადმინისტრაციის ცვლილების მიუხედავად მიღებული გადაწყვეტილება. ამის პრეცედენტი არ აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუ აქვს ვინმეს დაგვისახელოს. მე ვიცი ძალიან კონკრეტული მაგალითები, სხვა ქვეყნების მაგალითზე, რუსეთის პირადად, რომელთანაც კავშირების გამო დასანქცირდნენ ძალიან მდიდარი რამდენიმე ადამიანი, გავლენიანი და ბევრი მცდელობა იყო ამ სანქციებისგან გათავისუფლების, მაგრამ მათ ეს ვერ შეძლეს. არ არის ესეთი პრეცედენტი დაშვებული და ძალიან დიდი გულუბრყვილობაა ეხლა ილაპარაკო იმაზე, რომ შეიცვლება და მილოცვა, რომელიც არავინ არ იცის საერთოდ როგორ გაავრცელეს და რა ტექსტია, ორიგინალს ნახავთ და საალჩო ალბათ გააკეთებს განცხადებას და არავინ არ დაიჯერებს ეხლა, რომ ყავალაშვილს ულოცავს ამერიკის პრეზიდენტი დამოუკიდებლობის დღეს. ამიტომ ესეთი რაღაცა საკმაწვილო არაკებით ამ კრიზისიდან გამოსავლის ძებნა არის ძალიან საბადრუკი, საყურებელი, აი ძალიან ღიმილის მომგვრელია, როგორ კომენტარებსაც აკეთებენ და როგორ ეჭიდებიან ხავს აი ამ რთულ სიტუაციაში, იმის ნაცვლად, რომ რაღაცნაირად გასწორდნენ ამ რეალობის წინაშე, შეხედონ, დაინახონ სინამდვილე, აი რაღაც ჩაკეტილები საკუთარ ნაჭუჭში ყველა ჯერზე მისმენთ წარმოუდგენელ განცხადებებს, არადიპლომატიურს. კანონისგან დაცლილს რაღაც რაციონალური შინაარსი არა, რა ვიცი, აი მე რა მხოლოდ თქვენს ხედავთ ხა რა თქმა უნდა ჩემი კომენტარი ამ საკითხს როგორ დაშორდა ყველა მეგობარს, საქართველოს ყველა მეგობარს ქართული ოცნება და ყველასთან აქვს მტრული ურთიერთობა გარდა რუსეთისა. ყველას ეომება, ყველას ლანძღავს, ყველას აგინებს, ყველა deep state-ის მსხვერპლია. ერთადერთი თვითონ არიან დაუმარცხებლები, ასე თვლიან. კი ბატონო, და ბოლოს მესამეთება, როგორც გითხარით, ადგილობრივი თვითმმართველობის და ოპოზიციის გასვლა არ გასვლა. სალომე ზურაბიშვილმა 26 მაისზე გამოსვლის დროს თქვა, რომ არავინ აპირებს ადგილობრივ არჩევნებზე წასვლას, თუ იქნება ქართული ოცნების წესებისა და манипуляციის ქვეშ. არჩევნები უნდა იყოს ჯერ საპარლამენტო, მერე ადგილობრივი, ან ერთობლივად, დაიწყებთ ეჭვებს და ჭორობას, ამისთვის აუცილებლად მზადებაო. კიდევ ბევრი რამ თქვა, ეხლა ბოლომდე არ წავიკითხავ, თუმცა ოპოზიციის რაღაც ნაწილს მაინც ბუნდოვანების განცდა დარჩა, მაგალითად ნიკამელი ამბობს, ზურაბიშვილმა გამოხატა ბუნდოვანი პოზიცია ადგილობრივ არჩევნებზე არ შესვლასთან დაკავშირებით და კითხვის ნიშნებით დატოვა. პირად პოზიციას აღჟღერებდა თუ პლატფორმაზე არსებული ყველა პარტიის სახელით საუბრობდა. მოკლედ, თქვენი პოზიცია როგორია? ვიცით, რომ ქალბატონ სალომესთან თქვენ გაქვთ ხოლმე კონსულტაციები და მაინტერესებს, რას ფიქრობთ ამ სიტუაციაში, რას ეტყოდით იმ პარტიებს, რომლებიც ორჭოფობენ მიიღონ თუ არა მონაწილეობა ადგილობრივ არჩევნებზე, თქვენი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელიც პოლიტიკაში გაქვთ მიღებული, ღირს ამ არჩევნებზე წასვლა, არ ღირს, როგორი სიტუაციაა დღეს და ასე შემდეგ.
მე რა პირდაპირ გეტყვით ის რაც ისედაც გუშინაც ხადად თქვა მიკიმოგიმის გარეშე საუმე ზურაბიშვილმა მან თქვა რომ ადგილობრივი არჩევნები ცალკე არ განიხილება საპარლამენტო არჩევნები ადგილობრივ არჩევნებთან ერთად ეს შეიძლება იყოს კომპრომისული გამოსავალი მაგრამ იმ პირობებით რა პირობებიც არის შემუშავებული ახსენა კიდეც ის დოკუმენტი რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ ამ პლატფორმის ფარგლებში მე პირადად ვუკეთებ კოორდინაციას საარჩევნო დოკუმენტზე მომუშავე ჯგუფს და მათ შორის იურიდიულ საკითხებს ეს აქ საკმაოდ ბევრი ჯგუფი შედის სამართლებრივი დახმარების პოლიტპატიმრები და ამ შემდეგ ერთ-ერთი მიმართულება არის საარჩევნო და ჩვენ აქ უკვე შევიმუშავეთ ახალი დოკუმენტი როგორი წესებით უნდა ჩატარდეს 4 პუნქტია ეს არის ახალი CSGO ახალი კენჭისყრის დღის და კენჭისყრამდე წესები რომელიც აზღობს რისკებს ემიგრაციისთვის ხმის უფლების უზრუნველყოფა და სამართლებრივი დავების ახლებურად გადაწყვეტა. აი ეს 4 საკითხი ფარავს ყველაფერს. საუმე ზურაბიშვილმა გუშინ ძალიან ნათლად თქვა, რომ ორივე არჩევნები ერთად ეს შეიძლება იყოს კრიზისიდან გამოსავლის გზა და არა მხოლოდ ცალკე ადგილობრივი არჩევნები. ჩემ პირად აზრს გეტყვით კიდევ უფრო კაფიოდ და პირდაპირ ამ პირობებში ადგილობრივ არჩევნებზე გასვლა ეს არის აი პირდაპირ ხაფანგში შესვლა ახლა ოცნების ხაფანგში გახვევა და უბრალოდ არ ვიცი ლოგიკა რა ლოგიკით უნდა გაამართლო როდესაც სინდისის პატიმრები გყავს ლეგიტიმაციის პრობლემა გაქვს არჩევნების გაყალბების ყველა სქემა ხელში აქვს ოცნებას არაფერი არ შეუცვლია და გაუარესა ბოლო ცვლილებებით უფრო დაამძიმა კიდევ წესები და ამ პირობებში ადგილობრივი არჩევნებით რა პრობლემას გადაწყვეტ რას უშველის ადგილობრივ არჩევნებში თუნდაც რამდენიმე პარტიამ რომ მიიღოს ადგილები კი დიდ ქალაქებში ოცნება ეხლა წააგო ბოლო არჩევნები ოფიციალური მონაცემებით მაგრამ ადგილობრივი არჩევნების შედეგები რას სულის ეხლა აი ამ ძიმე კრიზისიდან გამოსავლის პროცესში ეხლა ხო სხვა ვითარება ეს ხო არ არის ის ვითარება როდესაც შეუნდა თქვა რომ ხო აბა რა არჩევნებში უნდა მივიღოთ ყოველთვის მონაწილეობა გააჩნია მოცემულობას მე რა ხო გახსოვს რა მოხდა სულ ვიხსენებ 2008 წელს როდესაც საპრეზიდენტო არჩევნები გააყალბა წინა ხელისუფლებამ მაშინ გაერთიანებულ ოპოზიციაში ვიყავი მე და მეორე ტური უნდა დანიშნული იყო და ბოლომდე არ გაგრძელდა ეს ბრძოლა რაღაცა მოხდა იქ არ ვიცი ცალკეული პირების მხრიდან კომპრომისები და პირდაპირ საპარლამენტო არჩევნებზე გადავედით 6 თვეს ჩატარდა დაახლოებით და საპარლამენტო არჩევნებზე უკვე მოვიდა ნაკლები ამომრჩეველი ჩვენ მაშინ მხოლოდ 18 მანდატი ავიღეთ გახსოვთ ხო მაშინ რა შევედით პარლამენტში მეც ვიყავი მათ შორის ვინც მანდატი პროტესტის ნიშნად დაჭრა ანუ ხალხი არ მოვიდა იმ მეორე არჩევნებზე იმიტომ რომ წინა არჩევნების შედეგებისთვის რომ ბოლომდე ბრძოლა არ გააგრძელა ოპოზიციამ ამან გამოიწვია ნიჰილიზმი მე ამ საშიშროებას ვხედავ ეხლა გასაგებია ანუ ხალხის არ მივა ოპოზიციურად განწყობილი ამას ამბობთ ამას ვამბობ დიახ მე მგონია რომ ბევრი ადამიანისთვის ეს შეიძლება იყოს იმედგაცრუების გადაწყვეტილება და აქ საჭირო არის კონსენსუსი პლატფორმის ფარგლებში რაც გააჟღერა პრეზიდენტმა ეს არის პოზიცია და მე იმედი მაქვს რომ სხვა პარტიები ამ პოზიციას მხარს დაუჭერენ ვინც არ არიან პლატფორმის მონაწილეები გასაგებია მადლობა დიდი ეკა ბესელია იყო ჩვენი სტუმარი მარცხაჯულების სახლის თავმჯდომარე და როგორც გითხარით კიდე ჩვენი სტუმარი იქნება მამუკა ჟღენტი ევროსაბჭოში საქართველოს ყოფილი ელჩი ბატონო მამუკა არის ის ადამიანი ვინც რამდენიმე დღის წინ გამოთქვა მათ შორის ჩვენს ეთერში ვერსია იმის შესახებ რომ პოლოლიკაშვილის თანამდებობა იმიტომ დაუთმეს გაერთიანებულ არაბეთის საემიროებს საქართველოს ხელისუფლებიდან რომ მე ბაჩიაშვილი ჩამოეყვანათ და ნუ ნახეთ რომ ეს ყველაფერი ახთა ბატონ მამუკას მივესალმები გამარჯობა თუ გესმის ჩემი ბატონ მამუკა არის ხაზი ხო კი ბატონო ნუ
როგორც ხვდები, რაღაც ტექნიკური პრობლემა. მე წაგიკითხავთ კიდევ ერთხელ რა დაწერა Guardian-მა ამ თემასთან დაკავშირებით. გიორგი ბაჩიაშვილი აბუ-დაბიში ადგილობრივი უსაფრთხოების სამსახურის დაახლოებით 8 წევრმა დააკავა. რის შემდეგაც დუბაის პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს და საქართველოსკენ გაამგზავრეს. ამ ფაქტობრივად თვითმფრინავით ჩამოიყვანეს, ამბობს Guardian-ი. თუმცა სუსმა თავიდან სხვა ვერსია შემოგთავაზა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გაავრცელა განცხადება 26 მაისს განხორციელებული ანონიმური შეტყობინებით წითელი ხიდისა და სადახლოს შორის არსებული ეგრეთ წოდებული მწვანე საზღვრის მონაკვეთის მიმდებარედ წითელი ცირკულარის ძებნილი და მსჯავრდებული გიორგი ბაჩიაშვილი დააკავეს, ამბობს სუსი. ბატონ მამუკას მივესალმები, გამარჯობა. გამარჯობა ბატონ მამუკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხოლო მოკლედ წიასარმეტყველი აღმოჩნდით, შეიძლება ითქვას, ეს თქვენი ვერსია, რომელიც თავიდანვე ცოტა დაუჯერებელი ჩანდა, რომ რაღაც გაეროში ასეთი მაღალი თანამდებობა, რომელსაც ქართველი იკავებდა, გაიცვალა იმაში, რომ ბაჩიაშვილი ჩამოეყვანათ. არ ვიცი, რამე ინფორმაცია ქონდა თუ ვარაუდი იყო ეს თქვენი მაშინ. არა, პირველში საღამოშუდობისა ბატონო, მადლობა მოწვევისთვის. არა, ნუ ინფორმაცია როგორ ეხა ეს უბრალოდ რა თქმა უნდა დარწმუნებული არც ახლა არ ვარ, იქ არ გამოვირიცხავ სხვა ელემენტებიც არის ამ ყველაფერში ჩართული, მაგრამ უბრალოდ ლოგიკურად ესე გამოდიოდა, იმიტომ რომ იანვარში ზურაბ პოლონიკაშვილი წარადგინეს, მერე მოხდა ეს ბაჩიაშვილის ისტორია, სასამართლო დაპირისპირება ნომერ პირველი მტერი ივანიშვილის, ნომერ პირველი ასე თქვა ტარგეტ თუ ამოცანა რომ ეს ფული თუ ასე შემდეგ დაბრუნებული იყო. შესაბამისად დაემთხვა ისო ემირატებს საემიროებს საკუთარი კანდიდატი ყავთ იგივე არჩევნებზე, იმიტომ რომ უპრეცედენტო შემთხვევა, როცა საკუთარი ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც აქვს რეალური შანსი ამ თანამდებობაზე იქნას ხელახლა თუ თავიდან თუ პირველად იმას ნიშნება არჩეული ამოგაგდას ქვეყნის მხარდაჭერას, ასე ვთქვათ, სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს უჭერს. What period დაემთხვა ერთ-ერთი რაც ვიცოდი და ვიცი ის რომ მქონდა ინფორმაცია ის რომ ბაჩიაშვილი იმყოფებოდა ამ პერიოდში გაერთიანებულ საამიროებში. შესაბამისად უკვე ლოგიკური ხა თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ივანიშვილი ყველაფერზე წამსვლელია, ყველას გაწირავს, ყველაფერს ხელს მოაწერს, ყველაფერზე ოღონდ მისი ინტერესები იქნას დაკმაყოფილებული, გვახსოვს ხოს გადავკიდა ეს ომის პარტია და deep state დაიწყო მას მერე რაც შვეიცარიულ ბანკის ამბავი ასე ვთქვათ გასკდა თუ მოხდა ეს ყველაფერი, ხო? ქვეყნის საერთაშორისო ასე ვთქვათ ურთიერთობები ამას ყველაფერს ხაზი გადაუსვა საკუთარი ხუშტურის გამო და ეხა ბაჩიაშვილის გამო ეხა პოლონიკაშვილს არ გაწირავდა ამაში ეჭვი არავის არ მეგონი ეხაც არ ეპარება ხო არა ვიცი. ხო, კი ბატონო, საინტერესო არის ეს ვერსია იქიდან გამომდინარე, რომ მართლა ასე მოხდა და მეორე, ჩამოვიდა ბაჩიაშვილი და არ ვიცი ხა ეს დამთხოვა თუ არა, მართლა სუსი გვეუბნება, სუსის ვერსია გაცილებით დაუჯერებელია ვიდრე თქვენი, ხო, როგორც ხედავთ, ის გვეუბნება, რომ თავის ხელი ჩამოვიდა, საზღვართან დასეირნობდა და დავიჭირეთო, ხო. სუსის ვერსია ბატონო მე აძლიერებს ჩემი ვერსიის, ასე ვთქვათ, აქტუალურობას და ასე ვთქვათ, ამყარებს ამ ვერსიას, იმიტომ რომ ერთი არის რაც ასევე შემიძლია მე მოხდა ეს პოლონიკაშვილზე გაცვლა თუ არა ეს უკვე ეს ვერსიებია რა თქმა უნდა ეს ვარაუდია ხო მაგრამ რეალურად შემიძლია ასევე დაბეჯითებით ისევე დაბეჯითებით როგორც დავუშვათ ვიცოდი რომ ეს ადამიანი იმყოფებოდა საემიროებში ასევე შემიძლია დაბეჯითებით გითხრათ რომ საემიროებიდან ადამიანის რაღაც უსმენდა რაღაც მოხთარლისთან შედარებები იყო ეს არის გამორიცხული ვიღაცა მან გაიტაცოს ან გააძალოს რაღაცა არის აბსოლუტურად გამორიცხული. ჩემი ასევე ვარაუდით სხვა გამოსაგროვა სხვა ვერსია არც არსებობს, რომ იქნა გაკეთებული ოფიციალური მოთხოვნა ექსტრადირებაზე ამის საფუძველი საქართველოს ხელისუფლება ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებაზე საბათადამცავ სტრუქტურებს გააჩნდათ და პროკურატურის მეშვეობით ამაში სულ არანაირი როლი არ მიუძღვის პროცედურულად არანაირი. ხო, მაგრამ თუ მასე ეს კანონიერად ჩატარდა, იმიტომ რომ ექსტრადიცება თავისი კანონიერი თავისი ფუნქციის პროცედურები აქვს. თუ ეს ასე მოხდა, როგორც თქვენ ამბობთ, კანონიერად იქ მიმართეს ოფიციალურად ექსტრადიცია მოხდა, მაშინ რატო დამალავდნენ ამას? იტყოდნენ რომ მიმართეთ მოხდა ექსტრადიცია და რატომ მოიგონებდნენ ამ რაღაც ვერსიას საზღვართან დასეირნობა? აგიხსნით თავისუფლად და ამიტომ გითხარით რომ სუსის ვერსია ამყარებს იმ ვერსიას რაც მე მოგახსენეთ რაც მე მქონდა. ეს მაშინ ნიშნავს რომ მართლა ბაჩიაშვილი გაცვალეს პოლონიკაშვილში და კიდე ალბათ რაღაცა სხვა ელემენტებიც არსებობდა.
ეს არის მთელი ამის ახსნა. ეხლა თუ ადამიანის შემთხვევით აღმოჩნდა საზღვართან და ამათმა მიიღეს ინფორმაცია და დააკავეს. ხო და ეს ხო და რატო აი ბატონო მამუკაი მაგალითად რომ ეთქვათ რომ იცი რა ოფიციალურად ძებნილი არის ოფიციალურად მიმართეს დააკავეს ოფიციალურად გადმოგვცეს მაგრამ ამას ხო პროცედურები უნდა სასამართლო უნდა არ ჭირდება სასამართლო არ ჭირდება სასამართლო ხო მაგრამ ეს თუ მოხდა კანონის დაცვით ხო აი დამალვის აზრს მართლა ვერ ვხედავ არ ვიცი საიმიროებიდან ვიმეორებ კანონის გვერდისავლით ადამიანის გატაცება არის გამორიცხული ვიმეორებ თან მე ისაც ვიცი ასე რატო ფიქრობთ რომ გამორიცხული ახლა თუ ეს გარიგება შედგა რაღაც მაღალ დონეზე ორ ქვეყანას შორის არა ბატონერა ეს საიმიროები არ არის საქართველოს ხო არ არის ეს რაღაცა ზონა რომელიც იმართება რუსეთის მიერ დასმული წითელი ზონა დასმული მაყურებელი ივანიშვილის მიერ საიმიროებს ბევრად უფრო მეტი პრობლემა შეიძლება შეექმნათ იმიჯის თვალსაზრისით არ არის ხა ეს კანონი როგორი კანონებია სხვა საკითხია მაგრამ კანონის უზენაესობა საიმიროებში ხო არის ისეთი ამერიკას დაესიზმრება და ევროპას როგორი კანონია ეს მეორე საკითხია ვიმეორებ მაგრამ ესე არ ხდება გახსოვთ ხო იგივე ეს მეორე რაგვარი იყო იქ იჭხუბა და დააკავეს ხო ყველაფერი იქაც მოხდა კანონის მიხედვით ჯარიმა გადაიხადეს შეუძლებელია არ აწყობს ეს იმიტომ რომ მთელი ფინანსური ცენტრია ძალიან ბევრი ოლიგარქი თუ ვიღაცა იქ ფულს აბანდებს იქ თუ ესე ყველაფერი უპრაგონოთ როგორც საქართველოში ვიღაცის ხუშტურზე რაღაცის გაცვლაში მოხდა ეს არის გამორიცხული ამაში მე უბრალოდ მინდა დაგაწმოთ იმიტომ რომ ვიცნობ ამ სახელმწიფოს ვიცი რა ინტერესები გააჩნია ვიცი როგორ მოქმედებს იქ სამართალდამცავი სტრუქტურები პროკურატურა ეს არის შეუძლებელი მუხტარლი პრეცედენტს საიმიროებში ვერ დაუშვებთ ამიტომ და ის რო ეხა ეს ადამიანი თვითონ ჩამოვიდა ჯერთი ვიმეორებ მას არ ქონდა საშუალება მოძრაობის იმიტომ რომ არ ქონდა ვალიდური ასე ვთქვათ ეს არის საინტერესო შეკითხვა ხო საიმიროებში ბამდე როგორ ჩააღწია მაშინ თუ პასპორტი არ ქონდა ვალიდური და თუ იქამდე ჩააღწია მე რატო არ დატოვა როცა ეს პოლოლიკაშვილის საქმე გახმაურდა თქვენ თუ იფიქრეთ ისიც იფიქრებდა ხო რომ შეიძლება გამცვალოდო და რატო ვერ დატოვა საიმიროები ეს განმარტა ბატონო მერაბ მან თვითონ გარდიანთან ინტერვიუში იქ მან გააღწია საქართველოსდან რუსული პასპორტით რომელსაც იყოფნიზოს ამოეწურა ვადა ეს არის და ეს ჯეთი საქართველოსდან მას პასპორტის არ გაუღწევია გააღწია როგორც ვიცი სადღაც მანქანაში თუ სადღაც საბარგულში ხო ანუ საქართველოს პასპორტი ორმაგი მოქალაქეობა ქონდა და ანუ საქართველოს პასპორტი არ წაუღია ხო როგორც ვთქვი საქართველოს პასპორტი ჩამოართვეს მე როგორც ვიცი სასამართლოში ჩამოართვეს კი ბატონო კი და დააჩი მას ქონდა რუსული პასპორტი რომელსაც ვადა ეწოლებოდა მაგრამ ვადა ჯერ კიდევ არ იყო ამოწურული როცა საქართველოსდან გავიდა და თუ არ ვსწრები მე სომხეთიდან გადაფრინდა ეხა ყველაფერი დალაგდა მაგრამ აი ეს გარდიანის ინტერვიუ არის კიდევ ერთი ამოუხსნელი ელემენტი ამ პაზლში ხო თითქოს ამ ექსტრადიციის თუ მოტაცების თუ არ ვიცი თავისი ჩამოსვლის წინ თავად მისცა ინტერვიუ ილაპარაკა იქ რაღაც შეკვეთილ მკვლელობაზე რომ მისი მკვლელობა არის დაკვეთილი ოღონდ აი ეს არ არის ივანიშვილის მხრიდან დაკვეთილი პირიქით ივანიშვილის საწინააღმდეგოდ შეიძლება იყოს ეს თუ მე მომკლავენ რომ მე ივანიშვილს დაბრალდესო და ასეთი რაღაცა რატო დასჭირდა ეს ინტერვიუ საერთოდ რაში დაჭირდა თქვენი აზრით რა ნუ ინტერვიუ ჩემი აზრით უფრო ადრე რომ მიეცა მისთვის უკეთესი იქნებოდა იმიტომ რომ მოეხთინა ცოტა უფრო აქტუალიზაცია მის საკითხის შეიძლება საიმიროებისთვის მისი ექსტრადირების საკითხის გადაწყვეტა ცოტა უფრო სხვა ჭრილში გადაწყვეტილი იყო არ ვიცი ხა ამას თავს ვერ დავდებ მაგრამ ეს ინტერვიუ საგულისხმოა მეორეს მხრივ იმიტომ რომ ჯერთი როგორც ჩანს ამ ივანიშვილივით თავშია ქავარდნილი ყობა ეს ფული ამაზე ზეგავლენას ახდენს ვის რა სიჭირდება მისი ლიკვიდაცია ერთ-ერთი ადამიანი ივანიშვილსაც არ ჭირდება მისი ლიკვიდაცია სანამ ფულს არ ამოიღებს ხო ხარა ამიტომ მე ამიტომ მე არ გამოვიწყავ დღეს სპეციალ ხა სასამართლო ხო დღეს უნდა ჩატარებულიყო ხო არის ვადა რომ კიდე არ ჩატარდეს და ალბათ ეხა მიდის არ შეიძლება აიყვანეს იქ შუშის სასახლეში და მიდის იქ ეხა იქ მოლაპარაკებები და არ გამოვიწყავ ზე გამოვიდნენ და თქვა რომ ეს საწოლავი ბაჩიაშვილი deep state-ის მიერ იყო ასე ვთქვათ შეყვანილი შეცდომაში და უნდა ვაპატიოთ იმიტომ რომ მან აღიარა ეს თავი შემარე სხვა გზა არ ქონდა deep state აგენ სოფლიოს აკონტროლებსა და ბაჩიაშვილის ზერო ზეგავლენა მოახდინა ალბათ ესაც არ იქნება რამე იმიტომ რომ მე დაწმუნებული ვარ ეს ფანფულს გადაიხდის და უბრალოდ მე როგორ აპირებენ მის გამოშვებას როცა სასამართლოს გადაწყვეტილება ასე თქვა სააპელაციო შეიქმნენ და იქ გაამართლებენ თუ რაღაცა არ ვიცი მაგრამ რატომღაც ესეთ შეგრძნება მაქვს რომ იმიტომ რომ ეს არ არის ადამიანი რომელიც ციხეში ჩასდება ხო
გასაგებია, ნახოთ თქვენი ეს ვერსიების უგამართლება. მადლობა დიდი, მამუკა ჟღენტი, გვერდთვებოდა. მადლობა თქვენ. დიპლომატი, ევროსაბჭოში ყოფილი ელჩი საქართველოს. ჩვენ გვაქვს რეკლამა, რეკლამის შემდეგ საინტერესო დისკუსია გველოდება მიმდინარე თემებზე. ლელა ჯეჯელავა, ანდრო გოცირი და გიორგი ველაშვილი შემოგვიერთდებიან, ასე რომ დაგველოდეთ. მაშასე ჩვენ დავბრუნდით ეთერში და როგორც გითხარით ჩვენი სტუმრები არიან ლელა ჯეჯელავა, გიორგი მელაშვილი, ანდრო გოცირიძე, მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და თქვენთან პირველ რიგში მინდა დავიკითხო დონალდ ტრამპის მოლოცვა კიდევ ერთხელ მაის მოლოცვის ტექსტი გაავრცელა მიხეილ ყაველაშვილის ადმინისტრაციამ და დონალდ ტრამპმა გამოუგზავნა ასეთი წერილი მას ბატონო პრეზიდენტო, მიმართავს ყაველაშვილს დონალდ ტრამპი დღეს საქართველოს დამოუკიდებლობის 107 წლისთავი ეპოქალური თარიღი ქართველი ხალხის ბრძოლაში სუვერენიტეტის, უსაფრთხოებისა და ეროვნული იდენტობისთვის, რომელიც მძიმე სირთულეებისა და გამოწვევების ფონზე მიმდინარეობდა თაობიდან თაობამდე. ჩემი ადმინისტრაცია ერთგულია განამტკიცოს საქართველოს მთავრობასთან მშვიდობიანი და ნაყოფიერი ურთიერთობები. სამოვალოდ ველოდები ჩვენს ქვეყნებს შორის ეკონომიკური კავშირების გაღრმავება სამართლიანი ვაჭრობის მხარდაჭერისა და ორხრივი თანამშრომლობის არეალის გაფართოების გზითო გულითადად ულოცავ ქართულ ხალხს ამ მნიშვნელოვან თარიღს და ასე შემდეგ. თუმცა მანამდე გუშინ მაგალითად მარკო რუბიომაც გამოაქვეყნა მოლოცვა და იქ ადრესატი იყო ძირითადად ქართველი ხალხი. ხო, ამერიკის შეერთებული შტატების სახელით ულოცავ ქართველ ხალხს ამ ეროვნულ დღესო წერდა მარკო რუბიო, მას არც პრეზიდენტისთვის, არც მთავრობისთვის არ მიუბართავს. ასევე საინტერესოა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სადაზვერვო სააგენტოს ანგარიში, სადაც ასეთ რამეს ვკითხულობთ. რუსეთი თითქმის დანამდვილებით მიზნად ისახავს საქართველოს თავის გავლენის სფეროში დაბრუნებას. ქართული ოცნების მთავრობამ შექმნა გარემო, რომელიც რუსეთის საშუალებას აძლევს ქვეყანაში გაზარდოს თავისი გავლენა. ნუ ასეთი, ასე ვთქვათ, ერთმანეთისგან დაშორებული, ასე ვთქვათ, შეიძლება სამი გზავნილი და განცხადება მივიღეთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან. თქვენი შეფასება როგორია? მოდი დავიწყოთ ტრამპის ამ განცხადებით და კითხვა, რომელიც წინასწარმეტყველთანაც დავსვი, ნიშნავს თუ არა იმას, რომ ნელ-ნელა გაარღვევს ოცნება ამ რაღაც არაღიარების რკალს და ასე შემდეგ. თქვენგან დავიწყებ ხალხმოდელად. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ხო შეიძლება ჩემი სუბიექტური აზრით მე მგონია რომ ყაველაშვილმა გამოაქვეყნა ადაპტირებული ვარიანტისთვის ადაპტირებული ვარიანტი ტრამპის წერილის. არა ხო, ნუ ფაქტია ჩვენ სამწუხაროდ გვახსოვს შემთხვევები, როდესაც საელჩოებს მერე მოუწიათ ხოლმე ხელახლა კომენტირება, მან თავისი განცხადებების ან წერილების, რომელიც ქართულმა ოცნებამ ინტერპრეტირებული ჩავთვალოთ, რომ ეს არის. ჩავთვალოთ, რომ ეს არის, ხო, გასაგებია, სრულიად ცხადი იყო რუბიოს განცხადება. ეხლა მე ვერც განსაკუთრებით ისაც ტრაგიკულს ვერაფერს ვხედავ იმაში, რომ ტრამპმა თუ გამოუგზავნა მიხეილ სააკაშვილს, უკაცრავად ყაველაშვილს ეს წერილი, ამაში რამე პრობლემური იყოს, ხო, ისიც ქართველ ხალხს ულოცავს, უბრალოდ წერილს ყავს კონკრეტული ადრესატი, ხო. ის რომ შეერთებული შტატები დაინტერესებულია ითანამშრომლოს საქართველოს მთავრობასთან, არც ამაში არაფერი არ არის გასაოცარი და პირიქით ძალიან კარგია და ეს ძალიან აღსანიშნავი ფაქტია, იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ კვლავ რჩებით შეერთებული შტატების სტრატეგიულ ინტერესში და ეს სწორედაც რომ ემთხვევა ქართული სახელმწიფოებრივ ინტერესს, მაგრამ მე ვფიქრობ, როდესაც ვახსენე ადაპტირებული ვარიანტია, იმიტომ რომ რამდენადაც ოფიციალური განცხადებაც გააკეთა პრეს-სპიკერმა, მარკო რუბიოს განცხადებაც იყო მანამდე, ანუ ის რომ საქართველოს ხელისუფლებამ დღევანდელმა ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ კარგად იცის რა ტიპის ხელისუფლებასთან, მთავრობასთან ითანამშრომლებს შეერთებული შტატები, ეს ცნობილია და აქ რაიმე ცვლილებები პრინციპული რომ მოხდეს, ხო დაგვავიწყო რომ სენატში მეგობარი აქტი არის განსახილველად. რაიმე განსაკუთრებულ ცვლილებებს არ ველი, მაგრამ მოდი ახლა ვნახოთ ასეთი რამ, რომ ჩვენს ევროპელ პარტნიორებსაც, ამერიკელებსაც
აქვთ სტრატეგიული ინტერესები რეგიონში, მათ შორის საქართველოსთან დაკავშირებითაც. შესაბამისად, მათი სურვილია, რომ რაც შეიძლება მალე შეძლონ ამ ინტერესებთან დაკავშირებით საუბარი საქართველოში ფაქტიურ ხელისუფლებასთან, ბუნებრივია. საქართველოს ხელისუფლებასთან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ მოითხოვენ ისინი ახალ არჩევნებს, რომ ხელისუფლებამ შეიძინოს ლეგიტიმაცია, რომ და აღარ იდგეს ეჭვქვეშ არც შინ და არც გარეთ მისი ლეგიტიმურობის საკითხი და ამიტომ მას დგას დღის წესრიგში ხელახალი არჩევნები, რომელიც ევროკავშირის რეზოლუციებში, პარლამენტის უკაცრავად რეზოლუციებშიც არაერთხელ გაჟღერდა, იყო შეერთებული შტატების, ასე ვთქვათ, კონკრეტულ განცხადებებში ამის შესახებ საუბარი, განსაკუთრებით ვილსონი აქტიურობს ხო კონგრესმენი ამას დაკავშირებით, ასე რომ ამაში არაფერი გასაოცარი არ არის, რომ ყველას უნდა თანამშრომლობა საქართველოს ხელისუფლებასთან, მაგრამ აქ არსებობს გარკვეული პირობა. ახლა თუ ჩვენ ვერ შევძელით, რომ ხელისუფლება ვაიძულოთ, რომ დაინიშნოს არჩევნები და შესაბამისად არა იმ პირობებით, ახლა როგორც თვითონ გთავაზობს ხო, ადგილობრივ არჩევნებს, იმავე ცესკოთი და იმავე კიდევ უფრო მონსტრად გადაქცეული სუსით, არამედ ნორმალური არჩევნების თემაზე კი ხო, ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თუ ამას ვერ შევძლებთ, ჩვენი პარტნიორები უბრალოდ სხვა გამოსავალი არ დარჩებათ, რომ არ ელაპარაკონ ხო, მაგრამ ნახეთ ახლა მაგალითად იმედმა რა ის ციტატა გამოიტანა განცხადებიდან დონალდ ტრამპი ჩემი ადმინისტრაცია ერთგულია განამტკიცოს საქართველოს მთავრობასთან მშვიდობიანი და ნაყოფერი ურთიერთობები, ანუ მთავრობასთან ურთიერთობებზეც არის საუბარი ამ ნაწილში და ბუნებრივია იმედმა ახლა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ხელისუფლებისთვის ის გამოიტანა. მარტო ის არა, ვთქვათ, ყავებაშვილს რომ მიმართავს. ხო, გასაგებია, მაგრამ საქართველოს მთავრობა როგორი უნდა იყოს, ამასთან დაკავშირებით შეერთებულ შტატებს თავისი მოსაზრება ადმინისტრაციას გამოთქმული აქვს. ასევე პარალელურად ნახეთ, რომ ხა ელჩი არ დაესწრო ღონისძიებას გუშინ და ამერიკის და ამაზე პრემიერი გამოვიდა და რაღაც deep state-ის და ასე შემდეგ. ძალიან უნდა და ჩემი აზრით დასწრება, მაგრამ ვერ შეძლო deep state-ის ეწოლის გამო და ანუ ძალიან უცნაურ სიტუაციაში ვართ. ბატონ ანდრო, თქვენი აზრი მაინტერესებს. გასაგებია, თქვენ უსაფრთხოების ექსპერტი ხართ და აი ამ სადაზვერო სამსახურის ანგარიში პირდაპირ არის თქვამი, რომ ფაქტობრივად ქართულოცების პირობებში რუსეთი აქ თავის გავლენას ზრდის, ხო? კი ბატონო. ხო, ნუ პირველ რიგში კი ბატონო, თუ ამ სადაზვერო ანგარიში არა, ახლა როგორ წერია ქართული ოცნების მთავრობამ შექმნა გარემო, რომელიც რუსეთს საშუალებას აძლევს ქვეყანაში გაზარდოს თავისი გავლენა. კი, ეს განსაკუთრებით ხაზგასმულია საპარლამენტო არჩევნების შემდგომ, ხო, მნიშვნელოვანია ზოგადად ვიცოდეთ ეს სადაზვერო ანგარიში რა არის, არის საფრთხეების შეფასება, რომელიც წარედგინება კონგრესის სენატის შესაბამის კომიტეტებს, აი თავდაცვაზე და უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელ კომიტეტებს და ამ ანგარიშების მიხედვით ხდება შემდგომ პოლიტიკის ფორმირება ამა თუ იმ სახელმწიფოს მიმართ, კონკრეტული ხელისუფლების მიმართ, კონკრეტული მთავრობის მიმართ. ამიტომ გასახარი ბუნებრივია ამაში არაფერი არ არის. ეს ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სადაზვერო ორგანიზაცია მინიმუმ თვლის, რომ საქართველოში მმართველი პარტია რუსული გავლენების გაძლიერებას უწყობს ხელს. აქედან გამომდინარე შედეგებით პოლიტიკოსებს თავისთავად და სტაფერებს არა აქვთ ინფორმაციის მოპოვების ფუნქცია, ისინი ეყრდნობიან მათ მიერ არჩეულ და ფიცდადებულ ჩინოვნიკებს, ხო? სამხედრო დაზვერვის ხელმძღვანელი ფიცდებს სენატის წინაშე ისევე როგორც ცენტრალური სადაზვერო სამმართველოს ხელმძღვანელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ ეს აუცილებლად აისახება მათი პოლიტიკის ძირითად მიმართულებებში და საქართველო-ამერიკის ურთიერთობაზე აისახება ნეგატიურად. ეხლა ჩვენ რამდენი ძალ უნდა ვთქვათ, რომ ისინი ყოფენ მიჯნავენ ქართველ ხალხს და ქართველ პოლიტიკოსებს, ქართველ მმართველ პარტიას საქართველოსაც. გასაგებია, რომ მიჯნავენ რაღაც დრომდე და რაღაც ეტაპამდე, მაგრამ აი კოლეგის აზრს დავეთანხმები, რომ როცა იქნება ისინი თანამშრომლობაზე, ბუნებრივია თუ არაფერი შეიცვალა, თანამშრომლობაზე წავლენ, თანამშრომლობა არ არის ყოველთვის პოზიტიური. რაც შეეხება ტრამპის დღევანდელ წერილს, აქ ყველაზე სავალალო ჩემთვის, როგორც უსაფრთხოების სფეროში დაახლოებით 30 წლის მქონე ადამიანის გადასახედიდან და აი ჩემ ხელში
წარმოიშვა, მე კი არ ვიყავი ამის ორგანიზატორი, მაგრამ ჩემ თვალწინ განვითარდა ეს ამერიკულ-ქართული ურთიერთობები და ერთი რაღაც პატარა თქვა მიმართულება მეცდება რა სახელმწიფოს მხრიდან, ეს ყველაზე სავალალოა, რომ 30 წლიანი ურთიერთობის ფონზე აი ამ турბულენტობის ეპოქაში გასარჩევია და გასახარებია ვინმესთვის, რომ ამერიკის პრეზიდენტმა საქართველოს პრეზიდენტს მიულოცა დამოუკიდებლობის დღეს სრულიად არაფრის მთქმელი თუ პოზიტიურ ჭრილში ავიღებთ წერილით, რომელიც ჩვეულებრივი დიპლომატიური კლიშეა, ზუსტად წერია სად უნდა ეწეროს მთავრობა, იმიტომ რომ მაგრამ ევროპელი ქვეყნებიდან ესეც არ მოხდა. და კი ბატონო, მოგახსენებთ ახლა მაგას და ძალიან ცუდია თუ ასე სკრუპულოზურად მიუდგებით წერილს, საერთოდ არაფერი წერია წერილში სტრატეგიულ პარტნიორობაზე, საერთოდ არაფერი წერია ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტზე, საერთოდ არაფერი წერია ურთიერთობების გაღრმავებაზე, წერია ეკონომიკური ურთიერთობების გაფართოება სავაჭრო, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს ნებისმიერ ქვეყანასთან. აი ამ ტონით და ამ სულისკვეთებით, ამ ნიშნულზე რომ არის ახლა საქართველოსა და ამერიკას შორის ურთიერთობა ნულოვანი ნიშნული შეიძლება ამას დავარქოთ. ეს ძალიან სავალალოა, იმიტომ რომ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტები, სახელმწიფო მდივნები საქართველოში ცოტა სხვა როლში და სხვა ამპლუაში გვახსოვს, თუნდაც დამოკიდებულებით. ახლა, როდესაც არა გაცნობიერებულ, გაუთვითცნობიერებელ ამომრჩეველზე ხდება იმის თქმა, რომ აი ეს ქარტია არაფერს წარმოადგენდა, სტრატეგიული პარტნიორობა არაფერს წარმოადგენდა, ეს ჩვეულებრივი იაფასიანი ტრიუკია, უბრალოდ ამომრჩევლის მოტყუება, манипуляციაა. ყველამ კარგად ვიცით, რას წარმოადგენდა, რას არ წარმოადგენდა. ახლა დღესაც გაჟღერდა ხელისუფლების მხრიდან, რომ ამერიკის დახმარების გარეშეც ჩვენურად ვიქნებით და ჩვენი სახელმწიფოებრიობა 23 საუკუნეს მოიცავს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ახლა ეს ხო ძალიან იაფასიანი განცხადებაა ურაპატრიოტიზმზე გათვლილი 23 საუკუნე და შეიძლება 300 საუკუნე არსებობდნენ სახელმწიფოები, დღეს აღარ არსებობს ძალიან ბევრი სახელმწიფო საქართველოზე ბევრად უფრო ძლიერი და იმ სახელმწიფოებრიობაში წყვეტა გქონდა, როცა მოკავშირეების გარეშე ვრჩებოდით ხოლმე და დასავლეთის გარეშე ვრჩებოდით, წყვეტა გქონდა, მაგრამ ნუ ახლა ისტორიული ექსკურსისთვის არ ვარ დღეს. კი ბატონო, მოდი გიორგის მოსაზრებას მოვიშოროთ სამთავრობო და შე როგორ უყურებ ამას, შეიძლება ეს ჩათვალოს ხელისუფლება, რომ ყინულის უღობა დაიწყოს. კარგი, მოდი გავიხსენოთ ჯერ 21 იანვრის საკრალური თარიღი, როდესაც ოცნება ამბობდა, რომ აი 21 იანვარი მოვა და ყველაფერი კარგად იქნება. შემდეგ მოვიდა 27 მაისი. ხო, 27 მაისი მაცა. მივალ. ამასობაში, სანამ ქართული ოცნება ჩვენ გვეუბნება, რომ ხან ერთი თარიღი იქნება, ხან მეორე თარიღი, ხან მესამე თარიღი, სომხეთმა და აზერბაიჯანმა უკვე მოახერხეს ტრამპის ადმინისტრაციასთან პირდაპირ კომუნიკაციის დამყარება არაერთხელ. თუ ქართული ოცნების მთელი დიპლომატიური წარმატება, მთელი მათი ლობიზმი, ივანიშვილის მთელი ფული საკმარისი არის მხოლოდ იმისთვის, რომ 27-ში მიიღონ მოლოცვა, მომილოცავს ქართული ოცნებისთვის გენიალური უდიდესი წარმატება არის მათთვის, მეტი რო არ შეიძლება. განსაკუთრებით რეგიონის სხვა ქვეყნებთან შედარებით, რომლებიც პირდაპირ ხარჯები განსაკუთრებით მნიშვნელობას არ ანიჭებ ამას. მოდი ესე ვთქვათ, მნიშვნელობა გარკვეულ დონეზე აქვს, იმიტომ რომ როგორც იქნა იყო ნახსენები ყაველაშვილი რაღაცა კონტექსტში მაინც, მაგრამ როგორც პრეზიდენტი. მაგრამ მე მინდა ვნახო წერილის ორიგინალი. რატომ მინდა ვნახო? იმიტომ რომ მე ძალიან კარგი რა დონეზე მივედით, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციას არ ენდობენ. არა, გეტყვი რატომ? მე დავაკონკრეტებ რატომ? იმიტომ რომ 26 მაისს დღის პირველ ნახევარში ამავე ადმინისტრაციამ გაავრცელა განცხადება, რომ ბრიტანეთის მეფე ჩარლზმა ყაველაშვილს მიულოცა დამოუკიდებლობის დღე. ნახევარი საათის შემდეგ გაერთიანებული სამეფოს საელჩომ გამოაქვეყნა მილოცვის ტექსტი, სადაც იყო საუბარი ქართულ ხალხზე და არა ყაველაშვილზე. ამიტომ მაქვს მიზეზები არ ვენდო ამ ადმინისტრაციას, მით უმეტეს რომ მათი პროფესიონალიზმი კიდევ ცალკე კითხვის ნიშნის ქვეშ მაქვს მთელი რიგი მიზეზების გამო. ასე რომ ვნახოთ, დაველოდოთ შეერთებული შტატების საელჩოს და ამის შემდეგ ჩვენ უკვე შევძლებთ რეალურად შევაფასოთ ეს განცხადება. თუმცა იყო უკვე მათ შორის ახლა ნახსენები, რომ ეს არის სტანდარტული დიპლომატიური ენა. ყველა მოლოცვა ნორმალურ ვითარებაში იგზავნება ქვეყნის პირველი პირის სახელზე. ის რომ რუბიოს წერილში ეს არ იყო ნახსენები, ეს იყო გამორჩეული, ამიტომ იყო ეს მნიშვნელოვანი და ეხლა ჩვეულებრივი ნორმალური ტონალობით გაგზავნილი წერილი ჩვეულებრივ ვითარებაში არაფერს არ ნიშნავს. ასე რომ კარგი არის, რომ რაღაცა მოლოცვა მივიღეთ, თუმცა კიდევ ერთხელ დაველოდოთ ამ წერილის ორიგინალს
იმიტომ რომ უკვე იყო გამოჭერილი ყაველაშვილის ადმინისტრაცია ერთხელ ტყუილში, იმედი მაქვს რომ მეტი ეს არ მოხდება და ისინი ისწავლიან ჭკუას. თუ მოხდება, არანაირ პასუხს არ აგებენ, იმიტომ რომ რა პასუხი უნდა აგოს არარსებულმა ადმინისტრაციამ. გასაგებია, მაგრამ ხა ტყუილი ნამეტანის რიცხვილი იქნება. მერაბ ბრიტანეთს გაუკეთეს ეგ. ანუ თუ ბრიტანეთს გაუკეთეს, რა განსხვავება არის? თან მეფის ერილზე ალაპარაკი. ხო, მეფეზე არის საუბარი ბოლო-ბოლო. ანუ მეფის ერილი გააყალბეს და რა, ტრამპის ერილს არ გააყალბებდნენ რო რამე? მე არ ვამბობ რომ ახლაც იგივე მოხდა. არ ვიცი. ორიგინალის ერილის ჩვენ არ გვინახავს. მე დარწმუნებული ვარ, უბრალოდ ვიკითხე IPN-შიც, მოვიდათ ის თვითონ ამ წერილის ინტერპრეტაცია ყაველაშვილის ადმინისტრაციიდან. ასე რომ, ვნახოთ იმ შემთხვევაში თუ მოლოცვარი მის სახელზე როგორც იქნა რაღაცას მიაღწიეს, ოკეი, ვაღიაროთ. თუმცა არც ამ შემთხვევაში მაინც მე არ ვიტყოდი რომ სერიოზული გარღვევა არის რამე ტიპის. ტრამპმა დააღწია თავი თუ არა Deep State-ს, საბოლოოდ ჯერ არ ვიცი. Deep State-ის თავის დააღწევა ეგ ისეთივე კომიკური არის, როგორც ქართული ოცნების რიტორიკის უდიდესი ნაწილი, როგორც იყო 21 იანვარი. არანაირი ლღობა, რა თქმა უნდა, არ იქნება. ამ შემთხვევაში საგარეო პოლიტიკა ჩვენ ხედავთ, რომ უფრო მეტად არის რუბიოს გავლენის ქვეშ და ამაზე მეტყველებს რუბიოს პოზიციონირების გაძლიერება. თავიდან იყო სახელმწიფო მდივანი, ახლა აქვს 4 თანამდებობა, მათ შორის ერთ-ერთი არის მრჩეველი უსაფრთხოების საკითხებში, რაც შეერთებული შტატების ძალაუფლების სტრუქტურაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თანამდებობა არის. ამას ემატება ტრამპის გაწმილება რუსეთით, დღეს გამოაქვეყნა, გუშინ იყო ერთი ტვიტი, სადაც საუბარი იყო პუტინის გაგიჟებაზე, დღეს გამოაქვეყნა მეორე ტვიტი, სადაც ამბობს რომ რუსეთი ეთამაშება ცეცხლს. ასე რომ ჩვენ ეს ყველაფერი დავიკითხავ მაშინ, მაგრამ ამ ტვიტს ჩვენი მაყურებლებისთვის, რადგან ახსენე, ვლადიმერ პუტინი წერს ტრამპი ვერ იაზრებს რომ მე რომ არა, ნამდვილად ბევრი ცუდი რამ უკვე დაემართებოდა რუსეთს და ნამდვილად ცუდა რაღაცეებს უგულისხმობ. ის ცეცხლს ეთამაშება. ხო? აწერა. კი. ცუდი რაღაცა უკვე ხდება. გუშინ ევროპის ქვეყნებმა მოუხსნეს უკრაინას შეზღუდვა იარაღის გამოყენებაზე. შესაბამისად, ის რაკეტები, რომლებიც მოსკოვამდე მიფრინავენ რო რამე და რომელსაც უკრაინა ვერ იყენებდა, იმიტომ რომ იყო ეგეთი ფსევდო-ჯენტელმენური შეთანხმება და ფაქტობრივად აკრძალვა იყო, ანუ უკრაინა ვერ იყენებდა შორი მანძილის რაკეტებს რუსეთის ტერიტორიაზე დასავლეთთან შეთანხმების გარეშე. ეხლა ეს შეზღუდვა მოიხსნა ბრიტანული სტორმშედოუსთვის, ფრანგული სკალპისთვის და გერმანული ტაურუსთვის, რომელიც ძალიან მალე უკრაინაში ან უკვე არის, ან მალე იქნება. ასე რომ რუსეთისთვის ვითარება აშკარად უარესდება და ეს აისახება მათ შორის ქართულ ოცნებაზე, იმიტომ რომ ჩვენ აშკარად ვხედავთ ჯერ რუბიოს დამოკიდებულებას. იგივე ჯო ვილსონის კითხვისთვის პასუხის გაცემაში ეს იყო ეს ჩანდა ძალიან კარგად. შემდეგ ჩვენ ვნახეთ შეერთებული შტატების თავდაცვის დაზვერვის განცხადება, რომელშიც ასევე საუბარი არის რუსული გავლენების გაზრდაზე. ანუ ერთი წერილით, რომელიც პროტოკოლურია, მე არ მიმსჯელებდი შეერთებული შტატების პოზიციაზე, მით უმეტეს რომ ამ წერილის ორიგინალი ჯერ მე არ მინახავს. გასაგებია, კარგი, ნახოთ, ალბათ საერთოდ მოაქვეყნებს ორიგინალს და შემდეგი თემა, რომელიც გვაქვს თქვი, ეს არის ადგილობრივი არჩევნების საკითხი. მარტივი კითხვა მინდა დაგისვათ სამივეს. დღეს ამ სიტუაციაში ადგილობრივ არჩევნებში პარტიებმა უნდა მიიღონ მონაწილეობა თუ არა. ეს თემა არ დასრულდა, იმიტომ არ დასრულდა, რომ ორმა პარტიამ თქვა, მკაფიო თავის პოზიცია, ორი პარტია არ ამბობს. სამ ისინი არ იტყვიან, ლელო. დღეს ერთმა თქვა, ხო, გახარია. ხო, გახარიაც ახლა ბოლომდე არის ძახის, რომ ვებზადები ყველანაირი არჩევნებისთვის ამბობს. ნუ მოკლედ, საბოლოო ჯამში თქვენი პოზიცია როგორია ამ არჩევნებთან დაკავშირებით? დავიწყებთ თქვენგან ქალბატონლები. ხო, რა ვიცი, ამბობენ რომ ყველანი ადამიანები სხვის შეცდომებზე სწავლობენო და ნუ მე ჩვენ სამწუხაროდ ისეთ ვითარებაში ვართ, რომ საკუთარ შეცდომებზეც ვერ სწავლობენ ვერაფერს. ხო, რა ვთქვა, ძალიან უცნაური იყო დღეს ბატონი გახარიას ბრიფინგი, რომელიც თავს თulis რომ არის ყველაზე მძიმე წონოსანი პოლიტიკოსი და რაღაც ისეთი პოზა აქვს, რომ ყველას თავს არ უყადრებს. ხო. იცი რა, როგორც ჩანს,
ის რომ ამ ქვეყანაში ადამიანები ზოგჯერ მხოლოდ იმისთვის რომ ეგებს ქვეყნის ინტერესებს წაადგეს რაღაცებს ვივიწყებთ ხოლმე მართლა არ ნიშნავს რომ მეხსიერების პრობლემები გვაქვს ყველაფერი ძალიან კარგად გვახსოვს მათ შორის ისიც რომ ბატონი გახარიაშვილის სასურველი მოდელი და პროექტი საქართველოსი იყო საჩხერის მოდელი და ეს იცით როდის 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ რომელიც თვითონ ჩაატარა და რომელიც მაინც და მაინც არ გამოირჩეოდა სამართლიანობის მაღალი ხარისხით იმიტომ რომ ისიც ძალიან კარგად გვახსოვს ჩვენ დამკვირვებლებმა როგორ თქვეს პრესკონფერენციაზე რომ ლეგიტიმაციის ზღვარზე გაიარა აი ეს შეფასება იყო მის მიერ ჩატარებულ არჩევნებზე. ეხლა უფრო ქვემოთ აღარ მოვდივარ. გარდა ამისა, ძალიან უცნაურია, საერთოდ რატომ არის, მე დღეს კითხვა გამიჩნდა, რატომ არის ბატონი გახარია ოპოზიციაში. როდესაც ადამიანი ქართული ოცნების ქმედებებს აი ეხლა დემონსტრაციებთან დაკავშირებით პოლიტპატიმრების არსებობას უამრავ დარბეულ ნაწამებ ადამიანს ასობით ადამიანზე ალაპარაკი ხო აქ ერთეულებს ხომ არ არის ამბობენ რომ თურმე ხელისუფლება იძულებული გამხდარა რომ ესეთი ზომები მიეღო რას ამბობთ ნეტა ვინ გახადა იძულებული ხელისუფლება და რატომ გახდა იძულებული ძალიან დიდი ბოდიში დიმიტრი სამხარაძეს იძულებული ხო არ გახდა შერატონში რომ ყოფილი პრემიერი გაელახა ჩვენ ხო ეს დაახლოებით მე რო ვიკითხო რომ ეგებ დიმიტრი სამხარაძეს იძულებული გახდა თქო იმას ვერ ნიშნავს რა კითხვაა საერთოდ როგორ დასვა ეს ადამიანმა ეს კითხვა რომელიც თავს მოიაზრებს რომ დღეს არის ოპოზიციური პარტია და თან აქვს ამბიციები და ყველას ელაპარაკება აპლომბით რომ ამის გვერდზე არ დავდგები იმის გვერდზე არ დავდგები აბა ერთი მე მკითხეთ მინდა თუ არა იმ ოპოზიციონერის გვერდი დგომა რომელსაც უნდა რომ საჩხერის მოდელზე განვითარდეს 21 საუკუნეში საქართველოს დედამაინც არ მყავდა საჩხერიდან და არ ვიცოდე იქ რა ხდებოდა და რა ხდება აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ავიღოთ მოცემულობა როგორი რა როგორ შეიძლება შევიდეთ ამ ვითარებაში არჩევნებში ეხა ერთი კითხვა მაქვს აი ჩვენთვის რომ დავსვათ აქ შეხედვართ გონიერი ადამიანები მე მგონი როგორ ბიძინა ივანიშვილს ხო შეეძლო რომ დაუშვათ აი ამ ფორმით ასეთი მასშტაბებით არ გაეყალბებინა არჩევნები და დაუშვათ თუნდაც ოპოზიცია 3-4 მანდატით მეტი შესულიყო პარლამენტში და იქ ადგილზე რაც არაერთხელ გაუკეთებია გაეკეთებინა ის რომ ეს მანდატები გადაებირებინა იქითკენ ოპოზიცია ხო ხმას ვეღარ ამოიღებდა ვის გაუბრაზდებოდა ივანიშვილს ხო არა მათი რიგებიდან თუ წავიდოდა ვინმე მაგრამ ეს არ გააკეთა და რატომ? ყველას ძალიან გაგვიკვირდა ალბათ, ხო რატო გაყვეს ასეთ შარში თავი? იმიტომ რომ ეს მართლა დამოკიდებულია იმ საერთაშორისო კონტექსტზე, რომელიც დღეს არსებობს. ანუ ეს სტრატეგიული გაუგებრობა, ბიზნესთვისაც გაუგებრობაა და ის ჩვენ შიგნით გვიქმნის ამ სტრატეგიულ გაუგებრობას. მე თუ მკითხავთ, ახლა არჩევნები ბიზნესს უფრო მეტად აძლევს ხელს ვიდრე ოპოზიციას, იმიტომ რომ ამ მოცემულობით, რომელშიც ჩვენ დღეს ვართ, არჩევნებში შეყოლა ნიშნავს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი უპრობლემოდ მიიღებს ლეგიტიმაციას. და მე არ ვიცი, მე ეს ოპოზიციური პარტიები, ბატონი გახარია და კიდევ ვინ შეყვება არჩევნებში, რას ეტყვიან ამ მოსახლეობას? აი რას ეტყვიან, ძალიან მაინტერესებს. ანუ ამდენი თავგატეხილი ადამიანი, ამდენი პოლიტპატიმარი. თქვენ წარმოგიდგენიათ, თითეული პოლიტპატიმარი, მე ვხვდები დედებს და ვიცი და საკუთარ ტყავზეც მაგ გამოცდილი, თითეული პოლიტპატიმრის დედისთვის ერთი დღე რას ნიშნავს და რა ჯოჯოხეთს გადიან ეს ადამიანები და ეს ყველაფერი იმისთვის, რომ კვლავ ბიძინა ივანიშვილი მოვიდეს ხელისუფლებაში და ესენი ან ჩაიზიაროს
ცოტა ძალაუფლებაში ან სულაც არ ჩაიზიაროს და ბოდიშვიხტი ჟარგონისთვის გადააგდოს ისე როგორც არაერთხელ გაუკეთებია. ამიტომ მე საერთოდ მაინტერესებს გონიერების რაიმე ხარისხი შერჩენილი აქვს ამ ხალხს. კიდევ ერთი საკითხი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. კარგად მესმის, რომ პოლიტიკური პარტიები არსებობენ იმისთვის, რომ მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკურ პროცესში. არჩევნები არის პოლიტიკური პროცესი. მაგრამ თუ ეხლა ჩვენ ამ ვითარებას უნდა მივუდგეთ იმ სტანდარტით, რომელიც ჯერ კიდევ 5 წლის წინ გქონდა ქვეყანაში, მაშინ აღარ ყოფილა საშველი. მაშინ საერთოდ ვერ გაუაზრებიათ რა სადა ვართ და აქედან სად შეიძლება აღმოჩნდეთ ძალიან ლეგიტიმურად მერე უკვე ბიძინა ივანიშვილი ხმასაც რო ვერ გავცემთ ისე. მადლობა ბატონ ანდრო, თქვენი პოზიცია როგორი არის? ამ შემთხვევაში როგორც მოქალაქის ამომრჩევლის წახვალთ ამ ადგილობრივ არჩევნებზე, თუ თქვათ გახარიან ლელო მიიღოს მონაწილეობა. მე მგონია, რომ ახლა არჩევნების ჩატარების არანაირი რესურსი არ არსებობს ადგილობრივი არჩევნების ყველა პოლიტიკური პარტიისთვის. უბრალოდ პრაგმატულადაც კი წამგებიანი იქნება, იმიტომ რომ საპროტესტოდ განწყობილი ელექტორატი ამ არჩევნებზე არ მივა და ამ ხელისუფლების კონსოლიდაციის პირობებში აი ამ პოლიტიზირებული პოლიციის და სასამართლოს პირობებში, თუნდაც CSKOS და ასე შემდეგ უბრალოდ როგორ უნდა ჩატარდეს ამის რესურსი არ არსებობს და მეორეა ახლა ოცნების ადგილას რო იყო მართლა ადგილობრივს კი საპარლამენტოსაც ჩავატარებდი იმიტომ რომ ამ პირობებში უპირობოდ გაიმარჯვებს ავტონომია და იმიტომ რომ ძალიან ჩვეულებრივი ახლა კონტროლდება აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო უწყება არ არსებობს არანაირი ბერკეტი დასავლეთის მხრიდან დემოკრატიის დაცვის რუსული პროპაგანდის ფონზე თავად დემოკრატია და დასავლეთი იმდენად არის დისკრედიტირებული იმ ნაწილში მოსახლეობისა, რომელიც ნამდვილად უზრუნველყოფს შემდგომ ძალადობის გამართლებას. ეს 20%-ია თუ 30%-ია საკმარისია იმისთვის, რომ შემდგომ უკვე პოლიციური რეჟიმით შენი ეს რაღაც ძალაუფლების კონსოლიდაცია მოახდინო და ის ხალხი, რომელიც რადიკალურად არა ოცნების კონოტაციით, არამედ რადიკალურად საპირისპიროდ არის განწყობილი, ხო, ოცნების მიმართ ის უბრალოდ არ მივა არჩევნებს, ახლა როგორ უნდა მიიყვანო ადამიანი, რომელიც ხო აი პოლიტპატიმრის მშობელია, ან ოჯახის წევრია, ან თუნდაც იქ აი ჩაქოლვის და გალახვის მსხვერპლია, ის ახლა როგორ უნდა აიძულო, რომ მაგალითად მივიდეს რომელიღაც სოფლის საკრებულოს არჩევნებზე, ეს ხო ზღაპარია, წარმოუდგენელია და ამიტომ ნებისმიერი პარტია კიდევ უფრო წააგებს თუ მიიღებს მონაწილეობას. ახლა კარგი იქნებოდა, რასაკვირველია, კარგი იქნებოდა არჩევნებით ხდებოდეს ჩვენთან ეს ყველაფერი ევოლუცია, მაგრამ სამწუხაროდ ალბათ ვერ მივედით იმ სიმწიფემდე, ძალიან სამწუხაროდ რომ ესე ხდებოდეს. ამის ნიშანი ისიც არის, რომ არც ერთი პარტია, რომელიც ხელისუფლებაში მოვიდა, თუმცა დღეს გახარი ამბობდა, რომ რევოლუციის რაღაც არ უნდა მოხდეს ზოგადად არჩევნების გახარიას ნათქვამის კომენტირებას არ ვაკეთებ, კომენტარს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ მგონია რომ სხვა რაღაც თქვა. უბრალოდ არ ვიცი ამას თამაშობს და ხელწერა აქვს ასეთი თუ უბრალოდ ორდინგია მგონია უბრალოდ თქვა რომ პოლიტიკოსი ვარ და ყველა არჩევნებისთვის ვემზადები. არსებობს განცდა, არ ვიცი რას ეფუძნება, რომ ოცნება აპირებს ადგილობრივთან ერთად საპარლამენტო არჩევნებით ჩაატაროს. არ ვიცი რას ეფუძნება. მე არ ვთვლი რომ ეს ასე იქნება, იმიტომ რომ როდესაც გავიდნენ უკვე იმ წითელი ხაზების მიღმა, რომ ამბობენ, რომ დასავლეთის ზეწოლა ჩვენთვის ზეწოლა არ არის და ეს უბრალოდ იმიტომ ხდება, რომ ჩვენ ომში ვერ ჩაგვითრიეს და ასე შემდეგ. ამის იქეთ უბრალოდ არჩევნება საქართველოში აზრი დაკარგა, იმიტომ რომ გვინდა ჩვენ თუ არ გვინდა ჩვენ დასავლეთი იყო ყოველთვის ის გარანტი, რომელიც მუდმივად ხელისუფლებაში ყოფნის სურვილით შეპყრობილ აი ამ მართველ ძალებს, რომელ წელსაც იქნებოდა, უბიძგებდა ხოლმე აი ამ ტრანზიციისკენ, ხო, ხელისუფლების გადაბარებისკენ და დღეს ეს ბერკეტი აღარ არსებობს ელემენტარულად. ახლა არჩევნები მე და თქვენ არ გვახსოვს, მაგრამ სტალინის დროსაც ტარდებოდა. მაგრამ შანსი რამდენი იყო, თქვა, 37 წელსაც ჩატარდა არჩევნები, ჩატარებულა არჩევნები და მერეც ტარდებოდა მუდმივად და სხვა ქვეყნებში ტარდება ახლა ზოგთან სტრატეგიული პარტნიორობა გვაქვს. ზოგთან სტრატეგიული პარტნიორობა გვაქვს, არ მინდა ვახსენო, თქვა ის ნეგატიური კონტექსტით, მაგრამ ხდება სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში არჩევნები. ეს ხო არ არის ჩვენი საუკეთესო მოდელი, ამიტომ აი ესეთი ვითარებაა დღეს. გიორგი, შენ პოზიცია როგორია? ყველა ავტორიტარული რეჟიმი ცდილობს ლეგიტიმაციის მოპოვებას. ქართულ ოცნებას დღეს უდგას ძალიან სერიოზული ლეგიტიმაციის პრობლემა
ტრამპის წერილი ამას ვერ შეცვლის, ასე რომ არც დასავლეთის ქვეყნები აღიარებენ ბოლომდე აღიარებენ როგორც ეფექტური კონტროლის მქონე ხელისუფლებას, მაგრამ არა როგორც ლეგიტიმურ მთავრობას. ამიტომ ნებისმიერი მონაწილეობა დამატებით არჩევნებში აძლევს უფრო მეტ არგუმენტს ქართულ ოცნებას, რომ თქვას, რომ აი, მაქვს ეს ლეგიტიმაცია, მაღიარებენ, არჩევნებში იღებენ მონაწილეობას და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ემატება ზოგადი კონტექსტი. იმ კონტექსტში, როდესაც არანაირი რეფორმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არ მომხდარა. იმ კონტექსტში, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ პირიქით შეიზღუდა ადგილობრივი დამკვირვებლების უფლებები და ის სქემა, რომელიც იყო პირადობების მეშვეობით არჩევნების გაყალბება, ფაქტობრივად ხდება გამოუჭერელი, ანუ დამკვირვებლები ვეღარ გამოიჭერენ ადამიანს, რომელიც კაცი ქალის პირადობით მიდის და ხმას ასრულებს. ხო გვახსოვს ეგეთ შემთხვევები. არაფერი გაუარესდა მდგომარეობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კუთხით, იმიტომ რომ მას უნდა შეუერთონ საგარეო დაზვერვა და სუსი კიდევ უფრო მეტად კომპლექსური უზარმაზარი ხდება და უფრო მეტი გავლენის ბერკეტები ექნება საარჩევნო პროცესზე. მკვეთრად გაუარესდა მდგომარეობა საჯარო სტრუქტურებში, რომელთა თანამშრომლები ნაწილი გაყარეს, ვინც ხელი მოაწერეს პროდასავლურ პეტიციებს, ნაწილი დააშინეს. და ამ ყველაფრის გათვალისწინებით არჩევნები კარგავენ თავის მთავარ ფუნქციას. თუ ხელისუფლებას ჩვენ ვერ ავირჩევთ, თუ ჩვენ თავიდანვე ვიცით, რომ უსამართლოდ მოხდება ამ არჩევნების გადაწყვეტილება და აზრი არ აქვს მისვლას, ხმის მისცემას და ასე შემდეგ, მაშინ არჩევნების საჭიროებაც და არჩევნების ფუნქცია იკარგება. ამას ემატება ჩვეულებრივი რეალპოლიტიკური გათვლები, რომ ადამიანები, რომლებიც 170 უკვე 180 დღისკენ მივდივართ, დგანან რუსთაველზე და აპროტესტებენ გაყალბებულ არჩევნებს, ეს ადამიანები უბრალოდ აღარ მივლენ საარჩევნო უბნებში. ხო, ანუ ის პარტიებიც კი, რომლებსაც ეხა რაღაცის გამო სრული აქვთ არჩევნებზე წასვლის, იმ ხმებსაც ვერ აიღებენ, რაც მიიღეს ბოლო არჩევნებზე. ეს არის მთავარი ამასაც ვერ მიიღებენ და მათი ამორჩეველიც არ მივა, ხო? ეს არის მთავარი საფრთხე, რომელიც ამ პარტიებს აქვს და არჩევნებსაც შეეხება ფორმალური რაღაცა პოტიომკინის არჩევნები ჩრდილოეთ კორეაში ტარდება. სხვა შორის ტარდება საკმაოდ კარგი ადმინისტრაციით, ძალიან დიდი რაოდენობა. აქ მეორე შეკითხვა არის, რომ აი არჩევნებში რო არ მიიღებ მონაწილეობას, ამით რა ხდება? მერე რა ხდებაო, გახარი ამ მიკითხა, ხო? ბოიკოტის მერე რა ხდება? ამით თავრდება ხელისუფლება. ეს გახარიამ ან მამუკა ხაზარაძემ, ან ნიკა გვარამიამ კი არ უნდა იკითხოს. ჩვენ უნდა გვითხრა აბსოლუტურად. იმიტომ რომ ისინი არიან პოლიტიკოსები, ისინი იბრძვიან ჩვენი ქვეყნის დასავლური მომავლისთვის, ჩვენც ვიბრძვით, მაგრამ მათი პასუხისგებლობა არის გაცილებით მეტი. მათ უნდა დაგვარწმუნონ, რომ მათ აქვთ შეხედულება, მათ აქვთ ხედვა ამ ქვეყნის განვითარებაზე, რატომაც ხედვა აქვს არჩევნების გზით. ხო, ეს ლეგიტიმური ხედვა არის, კი ბატონო, თუ გახარიას გონია, რომ ის მოახერხებს ელექტორატის დარწმუნებას, რომ მივიდნენ და 51% აიღოს. კი ბატონო, სადოს, მაგრამ მე მგონი ეს არ გამოუვა სამწუხაროდ. თუ ვინმეს გონია, მე რა. მაგალითად ზოგი ფიქრობს, რომ თბილისში ხო მოიგო ოპოზიციამ და თბილისის მერი იქნებ წავართვა. ძალიან დიდ ბოდეს ვეხტე, მაგრამ თუ ვინმეს გონია ახლა რომ ადგილობრივი თვითმმართველობის წინ უკაცრავად სად კანალიზაციაში აკეთებენ, სად პენსიას ვიღაცას აუწევენ, ან ქინძის ფასი დაიწევს თუ აივიწევს, კიდევ ამაზე ილაპარაკებენ და აი ის 180 დღე რო ქუჩაში ხალხი დგას და ხალხი რომელსაც არ ბევდნენ ყოველ დღე პრაქტიკულად იმათ ამით მიიყვანენ არჩევნებზე, იცი რა, მე მგონი საერთოდ უნდა დაივიწყონ სიტყვა არჩევნებიც და პოლიტიკაც მაშინ. და ისიც მართალია, არჩევნების მერე რა იქნება? მაგაზე უნდა ეგ რომ არ იცის ხალხმა, იმიტომ არის ზუსტად ეს მდგომარეობა. იმიტომ რომ რატო გამოვიდეს კომფორტის ზონიდან ვიღაც, რატომ გაალახინოს დღეს სხვამ თავი, თუ კი არ იცის, რას თავაზობ უკეთეს, რაც დღეს აქვს. პენსიას? არა, ამის გამო არ გააკეთებს. ბემას ფასების დაწევას? არა. ამდენი ხნის განმავლობაში პოლიტიკურმა პარტიებმა ვერ შეძლეს ერის კონსოლიდაცია ერთი იდეის გარშემო, რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ და მერე კიდე პრეტენზიულები აქვთ და ისეთი, რა ვქვა, დაყინებული ხმებით გველაპარაკებიან იმაზე, რომ პოლიტიკოსები არა. ბოდიში, პოლიტიკოსი ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკას აკეთებს და სად არის პოლიტიკა საქართველოს?
საქართველოში მითხარით ვინმე ერთადერთი არის არჩევნები და იმას უნდა ჩამოეკიდონ იმიტომ რომ სხვანაირად პოლიტიკურ პროცესს ვერ ქმნიან ერთ რაღაცის დამატება მინდა უბრალოდ რადგან სამ არჩევნებზე საუბრობთ და რა იქნება არჩევნების შემდეგ ჩვენ მეზობელ ქვეყანაში იყო მერი ოპოზიციის მიერ არჩეული და როგორ დაამთავრა ამ მერმა ეს სტამბოლის მერზე სტამბოლის მერზე საუბრობ კი ანუ ესეც უნდა გავითვალისწინოთ თუ მოხდება რაღაცა საოცრება და არ ვიცი მე ნაკლებად მჯერა საოცრებების მაგრამ თქვათ მოიგო ოპოზიციამ თბილისი ეგ პოლიტიკურად იქნება დიდი გამარჯვება და შეიძლება ვოქცების ღვევა დაიწყოსო და ასე შემდეგ. ოჩა რომ მოვიგეთ თბილისი ამ არჩევნებში იყო პოლიტიკურად თბილისი მოგებული. მე მერის თანამდებობის წართვა მაინც ხო. იმე, კარგით რა. კარგით. გასაგებია. კარგით, მადლობა დიდი ლელა ჯეჯელავა, ანდრე გოცირზე, გიორგი მელაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა პოლიტიკური სივრცე. მე გემშვიდობთ ხვალ და ხვალ 7:09-ზე შევხვდებით ერთმანეთს.